ეხლა კი ჩემოკარგებო დაუბრუნდით ჩვენ საინტერესო თემას. ჩვენი ცნობიერების სრულყოფილებისათვის და ფორმირებისთვის სწორედ რაღაცა უნდა ყოფილიყო სამყაროში ისეთი, რომ არ დაგვაბნიოს ვინმე და იყოს აშენებული ცნობიერება ისე, რომ ადამიანმა ვერ დაანგრიოს. და ვინ შექმნა ჩვენ, სწორედ ის უნდა მოვძებნოთ, რათა გაამყაროს ჩვენი არსი, ჩვენი ცნობიერება და არ მოხდეს ისე, რომ ჩვენ დავიღუპოთ. თუ არ არის ესეთი პროექტი, თუ არ არის ესეთი ციგნი, მაშინ ჩვენ დაღუპულები ვართ. მადლობა აღმერთმა ესეთის შემოგვიტანა. მან ამდენი წელი წერებოდა და ჩვენამდე მოაღწია. ასეთი ციგნი არის ერთობლიობა, ციგთა ერთობლიობა, ბერძნულად ბიბლიოთეკა როქვია, ბიბლია და ეს არის არაჩვეულებრივი ციგნი. ამ ციგნის მეშვეობით ჩვენ ცნობიერების რაც უფრო ხშირად ავარ თამასთან, უფრო და უფრო ჩვენი ლოგიკაც იხვეწება, ჩვენ თავის ადგილს გვაპოვნინებს, ჩვენ თავს გვაპოვნინებს, როგორები ვართ ჩაგვახედებს, რომ არც თუ ისეთი საყვარლები ვყოფილვართ და მაგრამ ეს არ გვაწუხებს და მე ნელ-ნელა გამოდივართ ამ მდგომარეობიდან ქრისტეს მეშვეობით. ამ ციგნის დანიშნულებაც კიდე იმაში მდგომარეობა, რომ ეს არის ახალ აღთქმაში ერთადერთი ციგნი, რომელიც ისტორიული ჟანრს განეკუთვნება. და რა არის ისტორია თუ არა რეალური ამბების გადმოცემა? თან რეალური ამბავს გადმოცემს არა რაღაცა პოეტური იმეთ ნიჭით დაჯილდოებული ისტორიკოსი, არამედ სულიწმინდა. და საქმე მოციქულთა, რომელსაც ჩვენ პირობითად ასე შემოვიდა ჩვენამდე ეს ციგნი, თავდაპირველად მას არ ქონდა ეს დეფინიცია, უსათაურო იყო ესა და ეს იყო გაგრძელება ერთ-ერთი სახარებისა ლუკას სახელს რო უკავშირდება და ლუკა ვიცით ეს იყო პროფესიონალი ექიმი და ძალიან ისეთი გულმხურვალე ევანგელისტი და თავისთავად რომ მიუძღვნა ღმერთის სიყვარულს და სკრუპულოზურად ჩაწერა ყველაფერი. პირველ ტომში ჩაწერა იესო ქრისტე რასაკეთებდა და აწრულებით აღწერა და ეს წიგნი მიუძღვნა ერთ პიროვნებას და გულწრფელად ეს პიროვნება, ისტორიული პიროვნება სახელი თეოფილე, რომელიც იგი ამას უყვება თუ რა გააკეთა იესომ, განსხეულებულმა იესომ და ეს აღწერილი არის სახარება ლუკათან. 24 თავი ჩვენ შევისწავლეთ და მისი ბუნებრივი ეს ეთქობდა გაგრძელებას. სწორედ იქ დამთავრდა სახარება, სადაც უნდა დაწყებულიყო მისი გაგრძელება. და აშკარად ჩანს, რომ ამას უნდა მოძდებდეს გაგრძელება, სულიწმინდა ისე არ დატოვებდა და ბუნებრივია ლუკა მეორე ტომის სახით უკვე წიგნი სადაც დამთავრდა პირველი და იქ გაგრძელებს და უსათაურო იყო ეს. მას ერქვა ჩვენამდე მოვიდა საქმეებით ესე პირველ საუკუნემდე. თავიდან უსათაური იყო. მე დაარქვეს 100 წელს საქმეები. ბუნებრივია ვისი საქმეები? აუცილებლად ეს თვითონ ეს სიტყვა ითხოვს რაღაცა დამატებას და საქმეები, აი მოციქულთა საქმეები. ხო, მე ძალიან ბევრი მკვლევარ ბიბლიურმა მკვლევარებმა უფრო განსაზღვრეს ეს სათაური იმით, რომ საქმეები მოციქულთა კი არა, უსულიწმინდის საქმეები მოციქულის მეშვეობით. ზოგი ისე შორს გავიდა, რომ იესო ქრისტეს სულიწმინდით, იესო ქრისტეს საქმეების სულიწმინდისა და მოციქულების მეშვეობით. ეს მოხდა მერე 100 წელი და 200 წლის მერე მოხდა ამის სათაურები. ახლა ორიგინალში ეს საქმეები ქართულში როარი და ძეანე რუსულად აპოსტოლოს, ვიტიხ აპოსტოლა და ინგლისურად აქტუს, ეს უფრო შინაარსიანი არის. იცით როგორი ასეთ სათაურს ბერძნულში და ასათაუროდნენ ისეთ რამეს, რომელიც აი გრანდიოზული საქმეები დიადი ადამიანების მეშვეობით. ამ საქმეში ეს ჩვეულებრივი საქმე არ არის, როგორც ბიზნესი. რაღაც აი დაკავებულობა ბიზნესი, აი ესე არ არის. ორიგინალში ეს არის, იტყოდნენ აი ამეთ ძიანეს ჩვენ რო ვიძახით საქმეები, რა გრანდიოზული საქმეები განსაკუთრებული ნიჭითა და იმით დაჯილდოებული ადამიანებისა. დიადი ადამიანების გრანდიოზული საქმეები. ვინ არის ასე თუ არასული წმინდა ხომ? და ამღრევ ნახეთ როგორ იწყება ეს ციგნი. თან უცნაური ციგნი არის, ეს არის ციგნი ტრანზიტი, გადასასვლელი. ესე იგი ძველი აღთქმიდან ახალ აღთქმაში. აუცილებლად ითხოვს ხომ ძველი აღთქმის. მე ახალი აღთქმის კერა უკვე აქ ჩდება. რომელიც ჯერ კიდე იესო ქრისტემ თუ გახსოვთ საიდუმლო სერობის დროს მან პირდაპირ ეს თეორიულად უკვე დადო და პრაქტიკული ხორცშესხმა საჭირო ამისთვის. ახალი აღთქმის ის უკვე დაიდო, რომელიც ძველ აღთქმაში ნაწინასწარმეტყველები იყო იერემიასთან. იესო მოწაფეების დროს ეს გამომჟღავნა და შესაბამისი თავისი აი ესეთი რაღაც ისეთ წაუმძღვარა ამას, აი ეს პურისტე ხვა ღვინო, ეს ჩემი სხეული, ეს არის ახალი აღთქმა და დადებული. არვინ არ იცოდა ეს რა იყო. და ბუნებრივი აი გოლგოთის მისტერიის მერე და მესამე დღეს რო აღდგა იესო,
ბოლებრივი ამას გაგრძელება უნდა ჰქონოდა. ლუკა მახარებელი სწორედ იქ ამთავრებს, სადაც აღგეძრება სურვილი, რა მოხდა მერე, რო აღდგა რა და საქმე მოციქულთაში გებულოთ პირველი თავის რვა მუხლის ჩათვლით, აი თუ რმე რა მოხდა. 40 დღე იესო ქრისტე ქადაგებს დამარწმუნებელი და დამაჯერებელი დოკუმენტები და ფაქტებით, ხო ასე იწყება საქმეების პირველი თავის პირველი რვა მუხლი, ცათა სასუფევლის ზე ქადაგებს კიდე და მოწაფეები გაუგნებულები უნდა, აი ხლა აი ეს ახლა ამ წუთში ახლა მოხდება სამეფოს აღდგენა, აი ეს ანუ თქვენი ის არ არის ვიცოდეთ ვადები და დროები და აი ესეთი საკმანძო მუხლსაც რო იძახის უკვე მერვე მუხლი, რომ 10 დღის მერე, აქედან 40 დღე, 10 დღის მერე ამ ერთ ადგილზე იერუსალიმში შეიკრიბეთ და მოხდება სულიწმინდის მოფენა. და აი ეს ამ წიგში რა იწყება, ეკლესიის დაფუძნება, სულიწმინდის მოფენა. მანამდე არ იყო ესეთ რამე, ხო? მანამდე იყო ძველახთქმაში მხოლოდ ღმერთზე იყო დამოკიდებული, რომელ ადამიანში შევიდოდა ეგა და მოუწოდებდა და საქმეებს გააკეთებდა. ახლა კი რა ხდება? ეს უკვე საყოველთაო არის. ახლა კი რა ხდება? ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა, ესე იგი ძველი აღთქმა ეს გადასასვლელი იმიტომ არის და ყველანაირად ამ ციკში ეს მოცემული არის, ესე იგი დააკვირდეთ, ყველანაირი გაგები ტრანზიტი არის, ესე იგი ძველიდან ახალში გადავდივართ. მე ამის სიმბოლო ნიშნები არის, პეტრე იწყებს ესე იუდაველობიდან გადის წარმართობაში, ხო? პეტრე გამოსული არის მანდედან, პეტრე იწყებს, პავლე ამთავრებს, იერუსალიმში იწყება, რომში მთავრდება. ეს შემთხვევით არაფერი არ არის, გამიგეთ? მე თანამიმდევრულად როგორ ლაგდება ეს ყველაფერი? რა არის ეს სულიწმინდა? რა იყო ეს სულიწმინდა? დროშის ეს ყუდული სულიწმინდა არ არის და სივრცეში უფრო სწორად. და ეს არ არის რაღაცა მოწყვეტილი რაღაც სამებას და სადღაც იყო პლანეტაზე და ჩამოვიდა. არა, გამოვლენა ხდება სხვანაირი თვისება, სხვა თვისებით გამოვლენა. და ვგებულობთ ამას, იესო 40 დღე არის მოწაფეებთან ზდის და შემდგომ ამისა იწყება ისეთი გრანდიოზული მოქცევა. გაოცდებით ეს მოციქულები, ეს ის ხალხია, ვინც შიშისაგან კანკალებდნენ. აღარ ეშინია პეტრეს, აღარ ეშინია იოანეს, იაკობს არ ეშინიათ. და რა, როგორი აი იმით არიან, ხო? აი ქადაგება მეორე თავში, მესამეში, მეოთხეში ჩვენ მძლავრი ქადაგება. აი ქადაგების ქვაკუთხედი პეტრესთან რა არის? რო თქვენ მა დაიწუნეთ მშენებლებმა, მა ლოდი, რომელიც ქვაკუთხედად იქცა და არავისი არ არის ხსნა, თუ არა იესო ქრისტე, ხაციც ქვეშეთში არ არის სხვა სახელი, რომითაც გადარჩები, თუ არა იესო ქრისტე. აი ეს გაზდებს ლაიტმოტივად. ესე იგი ქადაგებენ ესენი სუყველა აბსოლუტურად იესო ქრისტეს. ადრეს კვირა იყო და შიოლაშვილის ქადაგებია. ეს თუ ქადაგება არის, არ ვიცი, მაშინ სახარებას რა არის, მე ვერ გავიგე. კაცი გამოვიდა და არაფერი არ ზღმერზე არ უთქვია, არც იესო ქრისტეს. იბჟუტურა. ამ მიაქციეთ ყურადღება რა. და ახლა რო ვადარებ ამას, იქ პეტრე რას აკეთებს, პავლე რას აკეთებს? რას ხადაგებს პავლე კაცო? პავლე რო იწყება მე-13, მე-15 თავიდან, ბოლომდე უკვე ეს იწყებს. აი ტრანზიტი ამის სახელში და სავლე პავლე. ებრაული სახელი უკვე ბერძნული, შინაარსით ორი ვერსი და იგივეა. დააკვირდეთ, აი სავლე იხსენება მე-13 თავამდე და მე-13 თავიდან უკვე პავლე შემოდის. და ახლა იმას მიყვები, მისი სამისიონერო მოგზაურობა. მე მეოთხე უკვე ბოლოში 21-22 თავიდან და მთლიანობაში როგორი ინტენსივობით ხასიათება სულიწმინდის აქტივობა, ეკლესიის დაფუძნება. პირველ ეტაპზე ეკლესია რას აკეთებს? რა არის ეს ეკლესია? მანამდე არ ყოფილა. ეს იყო უცნაური რაღაცა, რომ გაცდა საზღურებს ებრაელი იუდაიზმიდან გადის წარმართობაში. და ამას მოგვითხრობს ეს ციგნი. და ყველანაირ ნიშნებია ამისი აბსოლუტურად. ეს ვერ გაუგიათ იუდაველებს და დაძდევენ ამერს. დაიწყო დევნა, მერვე თავი დევნა, პირველი ვთქვათ ემსხვერპლამა სტეფანე. და აქ ყალიბდება ეკლესიის ჩანასახებია. სულიწმინდე არსებს ეკლესიას. ეკლესია არის ქრისტეს ხეული, ტაძარი და ჩვენ მორწმუნეები მისი ნაწილები, ხეულის მისი ტაძარი იესო ქრისტეა. და თითოეული ჩვენთაგანი ეს არის სულიწმინდით ჩაყვინთ, აი ჩაიძირება. გული რო შე აი დაემერო მოდრკება გული, როცა პეტრე ქადაგებს გახსოვთ 5000 კაცი მოbrunდა, 3000 კი და 120 მოწაფე. სულიწმინდამ დაიწყო აქტიურობა. ო რა დიდი გამოღვიძება იყო, ხო? აი ეკლესიის ისტორიის სათავეები და საწყისი. როგორ ხდება თანდათან საზღურებს რო ცილდება, იწყებს იერუსალიმი, მერე იუდეა თელეში და გადადის სამარია, გადადის მერე კესარია და გადის კიდით კიდემდე და რომში მთავრდება. ციგნი მთავრდება რომში პავლე რო ქადაგებს. თითქოს და იცი მოწყვეტილი ეს და რატომ შეგენებულად არის ეს?
არა, ამას გაგრძელება მიდი, სულწმინდა დღესაც აქტიურობს, როგორ ჩაიკეტებოდა ეგ. და სწორედ ის წლები არის, ხომ 62, 63 წლები მოგეხსენებათ, მთელი ეს ისტორია, საქმე მოციქულთას ისტორია, 40-წლიანი ისტორია არის ამ დროის იმაში, რომ ავიღოთ, ესე იგი, იესო ქრისტე ჯვარზე გაეკრა 27 წელს ახალი წელთაღრიცხვით, ხომ მესამე დღეს აღდგა და 40 დღე მიუმატეთ, ეს იგივე წელია და უკვე ეკლესიის დაარსება სულიწმინდის მიერ სადღაც 30 წელი. ხო, 30 წელი, 27, 28 მაგ რაიონებში და პავლეს მობრუნება 33 წელი და 13 წლის მერე. უკვე ეს იწყებს უკვე აი უკვე მისიონერულ მოღვაწეობას, ხომ? მთელი ეს პერიოდი საქმე მოციქულთა რო ავიღოთ, როდის ხდება ეს აღდგომიდან, მანდედან რომის ჩათვლით, ეს არის სულ 40 წელი, ცოტა მეუმატოთ, პლუს მინუსი, ხომ? 40 წლიანი ისტორიას ვთქვით ამ წიგში ვიცოდეთ. და სხვადასხვა მონაკვეთებით უნდა განისაზღვროს წლებიც. პირველი მისიონერული მოღვაწეობა რომელ წელში იყო, ხო, 33 წელში, 33 წელი დაახლოებით ქრისტე შეხვდა პავლეს. 13 წლის მერე იწყება მისი აქტიური მოღვაწეობა და პირველი სამისიონერული მოღვაწეობა 54-56 წლებია. მე ესეც გითხარით, რომ აქ არ არის მოხსენებული იერუსალიმის დაქცევა, დანგრევა, რომელიც 70 წელს მოხდა. ესე იგი შევეხებით იმასაც, რომ ეს წიგნი როდის არის დაწერილი? პავლეს გარდაცვალება 67-68 წელია რო დასაჯეს და არ არის მოხსენებული, ესე იგი პავლე რომში არის, 2 წელი იქ არის შინაურ პატიმრობაში და მერე მოხდა მისი დასჯა. სავარაუდოდ არ უნდა დაწერილიყო ეგ გარდაცვალების მერე, თორე აუცილებლად ლუკა ამას ჩაწერდა. ასევე არ არის აქ აღწერილი 70 წელს რო მოხდა იერუსალიმის დანგრევა. გადმოვიდან ვცხლაკ, დარც ის არის მოხსენებული რომში ხანძალი რო გაჩნდა 64 წელი არის ეს და დევნა რო დაიწყო ქრისტიანებისა ნერონის დროს. ესე იგი, უნდა გადმოვწიოთ კიდე აქ და სადღაც ესე 60-ის მიჯნა, 59, 60, 61 წლები. აი პირობითად შეიძლება ეს თარიღი ავიღოთ საქმე მოციქულთა ჩაწერის თარიღად, ჩაწერის. და უშუალოდ მანდ რომელი პერიოდია განხილული, 40-წლიანი ამბებია მოთხრობილი ლუკას მიერ, რომელიც კიდე უგრძელებს თეოფილეს და ეუბნება პირველ წიგში. თეოფილე ღირსეულოთ, მე მოგითხრე, რას აკეთებდა იესო? და ახლა კი ის რას მოუთხრობს? როგორ განვითარდა ეს აღდგომის მერე სულიწმიდა მოფენა რო დაიწყო, ეს სასწაულები, გამოცოცხლება მოციქულებში, ორი ძლიერი სვეტი, პეტრე და პავლე. შესაბამისად აქ უკვე აღწერილია პირველ 5 წიგში დიაკონები, 7 დიაკონი, აქნა ყველაზე ძლიერები ვინც არიან: სტეფანე, ფილიპე, არაურიოთ ეს ფილიპე ბიბლიაში რო სახარებაში რო ფილიპია, იმაში არაურიოთ. ასევე აქ შეხვდება იაკობი, არაურიოთ ეს მოციქული იაკობის არა, ეს არის იესოს ძმა. ასე რომ აქ შეხვდება ეს პერსონაჟები და ჩვენ თანდათან ამას დავალაგებთ და უფრო მეტად ცხადი და საჩინო გახდება ეკლესიის დაარსების ისტორია და ჩვენ გადმოვიტან თანამედროვეობაში. შევადარებთ ახლა ის რაც ხდება დღეს მსოფლიო ეკლესიებში, ის ადეს ერთია, განსაკუთრებით საქართველოში. და აი ამას ხადაგებთ ახლა პეტრე, აი შიოლაშვილი ძლივს გამოიყვანეს, საერთოდ ვერ ლაპარაკობს კაცი, ავიწყდებოდა, აი რა უნდა უსმინო ამას, ეს ხო საცოდაობაა ხახრო. შეიძლება კაცი აუმაღლესი ჩინის კაცი 15 წუთი ძლივს ბურტყუნებდა, ერთი სიტყვა არ დაგვწდა სულიწმინდა ღმერთი იესო ქრისტე. უბრალოდ ტექსტი მორალური რაღაცა საფუძვლებზე, პოლიტიკური რაღაცა განცხადებებში ბოლოს თქვენ ჩვენთან არ ზღმერთი. ეს ხადაგებაა ხახრო. აი ხადაგებას ჩვენ ახლა გავეცნობით მესამე მეოთხე თავში პეტრე რას იწახის. აი ხადაგება რა არის? და რა ძირითად ამ აღდგომილი ქრისტეს ხადაგება. და როგორი შენიშნა იცი თქვენ ვარყავით ეს. თქვენ მიალურსმეთ და აღშფოთებული როგორი შეი დადგუნულია გულით ხარ რა ვქნათ, რა გავაკეთოთ? მოინანიეთ. და რამდენმა მიიღო იმ წუთს 120 მოწაფე ხო იყო? 3000 კაცი შეეძინა, მე რა იგი 5000 და დაიწყო ამან გავლენა და გაფართოება ეკლესიამ. ასე გავიდა ვიწრო ნაციონალური ჩარჩოებიდან სოფლიოში ქრისტიანობა და ასე იქცა იგი სოფლიო რელიგიამ სამხედველობად. და ასე მოაღწია ჩვენამდე და სამწუხაროდ სახელმწიფო რელიგიად რო გამოცხადა ეს, მას მერე მოხდა ამის ისევ დასამარება. და ფორმალური ქრისტიანები სოფლიოში ოხრათ არის რამდენ ხანია. თავში არ გვაქვს ჩაფრენილი ისე სიზმრებსა და ფანტაზიებს არ ვართ ადევნებული. არც ემოციებს და განწყობს რაღაცა ფორმამ გაგვიტაცოს და ეს წარმოდგენები შევიქმნათ, იცი აი ესია, ისია. არა, ეს არის წმინდა რაციონალური განათლებაზე დაყრდნობილი ცოდნა, გამოკვლეული ლოგიკურ სისტემაში მოქცეული და გადმოცემული.
და ამას ჩვენ გვიწრებდნენ წინ ხალხი, ვინც ამას თავის შირგა გაწირეს, ხო? სხვადასხვა დრო, სხვადასხვა ჩვენ ვართ კომფორტაბელურ პლანეტაზე და იცით რა არის? კომფორტაბელური ქრისტიანები და გაიფსო პლანეტა. და იმიტომ არ ხდება არაფერი. რა ხდება? არაფერი არ ხდება ეს ფაქტიურად. სატანის მოციქულებს უფრო გავს ვიდრე ქრისტეს მოციქულებს. ახლა კი ჩვენ ამ მოციქულებს უყურებთ და ეს ის მოციქულებია, რომლებიც იესოს დაყვებოდა, ხომ? განსაკუთრებით პეტრეს ვიცნობთ აქ ჩვენ, იოანეს, ეს ერთ ორი ძლიერი მოციქული ვიცით იესოს მოწაფეებს, სახელებიც მათ ხო ვისწავლეთ ასე თუ ისე და მე კიდე დაუბრუნდებით სახარების სამივე ავტორს, მარკოზი ლუკა და იოანე. და აი ეს დაპირებული, როდესაც ჩვენ ავეკითხეთ მათესთან, მარკოსთან, ლუკა, იოანეს, თქვენ იცნობთ მაინც და დაწვრილებით მერე გავეცნობით ამას, დაპირებული სულიწმინდის აქტივობა. ესე იგი, სად არის მესამე ჰიპოსტაზი? ქრისტიანობა ხო სამება არის: მამა, ძე, მამა ღმერთი, ძე ღმერთი, სულიწმინდა ღმერთი. ეს სამი ერთია. არასოდეს არ დაგავიწყოთ, ეს სამი ერთია. სამი დამოუკიდებელი ღმერთი კი არ არის. ერთია სამი გამოვლენებით. აი ეს არის აუხსნელი. ვერ ახსნის ნუ ადამიანი ამას. ადამიანი არ შეიძლება ესეთ რამე შეეჭიდოს, რაც მისთვის მიცემული არ არის. რწმენით ვიღებთ ამას მე ავტორიტეტზე დაყრდნობით. ავტორიტეტი კი არის ის, ვინც ეს წიგნი დაწერა, ხო? და ყოველთვის ჩვენ ასეთ იმას მეთოდს ვიყენებთ, ესე იგი, ტექსტზე მუშაობა, გაურკვეველი ადგილების გარკვევა, სახელების წარმოჩენა და მეორე თანამედროვე კონტექსში ამის მიღება. თორ ის რა აზრიაქ ამაზე? საზრიანთა კლუბში კი არ მონაწილეობთ, რომ ჩვენ რაღაცა ჩვენი ცოდნა შემოწმდეს. რამდენად არის დამაჯერებელი და სარწმუნო ის, რასაც ახლა ჩვენ ვეცნობთ? თუ ისევ სუროგატური წმენას ვეზიაროთ იქ და მღვდლებს ჩამოვეკიდოთ აქ და შიოლაშვილის ბოდვებს უსმინოთ, ფაქტურად დღეს ამ კაცმა იბოდიალა. ხო, ეს არაფერი არ ეტყობოდ ახლა. მე ასოციაციას პეტრესთან და იმ თანამაკ როცა უსმენ თანამედროვე პიროვნების. ეს რა ვიცი, სუ თავის აზრით ილაპარაკა ამან ახლა, რა ვიცი. არაფერი არ ეტყობოდ, რომ კაცი ქრისტიანია გარდა ფორმისა. ფორმა ესეთი თავზე დადებული ჯვარი და ეს გარემო ფორ, ესე იგი ფონი იყო ფორმით რაღაც რელიგიური რაღაცა, რაღაცა ფერწერული ფონი იყო და ამ ფონიდან ხმამოდიოდა ძალიან ესეთი მიწიერი, თითქოს კომუნისტი კაცი ლაპარაკობდა. მოგეცალათ ეგ ფორმა და ვერან ვერ გაიგებდა ეს ქრისტესთან ამას რა კავშირი აქვს? და ახლა შევადაროთ პეტრეს. ხო, მესამე, მეოთხე თავი ქადაგება არის პეტრეს, ესე იგი საქმეთ სკულტაში ქადაგება მეორე, მესამე, მეოთხე თავი, სამი დიდი ქადაგება არის და პატარ-პატარ კიდე იქ არის მეცამეტე თავში მე რო გადავალთ. თანამედროვე კონტექსში მივაქციოთ ყურადღება და რა თაგავა თანამედროვოდ ჩვენ ცხოვრობთ 21 საუკუნეში და 2000 წელი გვაშორებს იმ ამბებს, რაც ახლა ჩვენ წავიკითხეთ. ეს კიდევ იმეორებ ერთ-ერთი ძლიერი ისტორიული წიგნია და ძალიან ბევრმა ავტორიტეტებმა ლუკა როგორც ძლიერი ისტორიკოსი ასე შეაფასეს. ყველა დროის საუკეთესო ისტორიკოსი. ეს არ არის ერთი კაცის სექტანტის აზრი. ეს არის მეცნიერების. გამახსენდა საბუნებისმეტყველი ლუკა, ექიმი. და როგორი თავდაპირველად რო პეტრესთან არის და მერე პავლესთან გადადის და ძალიან ერთგული არის ამ საქმეებისა. ესე იგი ის ქრისტიანი ექიმი არის მოკლედ და კარგი ნატურალისტი. ესე იგი აი დაწვრილებით და ყველა თავარ მოვლენებს რო აღწერს, ჩაწერს, რა თქმა უნდა, აღძრული სულიწმინდის მეშვეობით. ლუკა აუცილებლად სულიწმინდით წერს. ეს არ არის რაღაცა მეხსიერება შემონახული კაცი და ისე არ დაგვიდო ეს რაღაცა ლიტერატურული ტრაქტატი. აი ღმერთი სულიწმინდით აღძრული გამოყენებული ლუკა, იმიტომ რომ გული უხცენს ქრისტესთვის, ისე როგორც თქვენ ჩვენთან ღმერთი გამოგვიყენებს, ჩვენ გულში იყურება რომ რა სიყვარული გვა გაგვალაპარაკებს ამაზე და უფრო ზემოქმედებას ახდენს ასეთი საუბარი მსმენელზე. ასევე ზემოქმედებას ახდენს ჩემზე, როცა ვკითხულობ სულიწმინდით დაწერილ ბიბლიას და უკვე იმ ნაწილს ახალი აღთქმა რო ქვია. და ახლა განსაკუთრებით თვალყურს ვადევნებ ჩვენ რო გავიცანეთ მოციქულები. ჩვენ ვიცნობთ 12 მოციქულს ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, თავისი უვარდის საქციელის გამო გამოეკალო ამას, ეს იუდა ისკარიოტელია. დანარჩენებს ახლა მართლაც ვინ ავრცელებს ამას და რამდენად შესულდა ეს, რაც იესო ქრისტე დაპირდა იოანეს სახარებაში 14-15, 15, 16 თავში, ნუ გეშინიათ, მე მოგივლენ სულიწმიდას. აღშფოთებული მოწაფეები ახლოვდება რა განშორება, გზააბნეული, გზადაკარგულები არიან, თითქოს გაუგებარნი და ვერ გაიგეს, ვერ შეიმეცნეს ვინ არის ეს. კი, იძახის შიგადაში კი წამოწდება პეტრეს, შენ ხარ ძე ღვთისა. და აკუთხე მამამ გაგიცხადა, შენ ამას ვერ მიხვდებიო. და კაცი რომელიც ესე იგი წმენაში 1000% ეს წმენა აქ ის სამჯერ უარყოფთა. ესე იგი სწორი იყო ქრისტე უთხრა მამამ გაგიცხადა, თორე შენ გაგებაში არ ხარ. და გოლგოთაზე ჯვარზე გაკრამ სულ დააბნია ეს ხალხი და ყველა თავთავის საქმეს მიაშურა. ეს არის ტრაგიკული ამბავი. ბუნებრივი ამას რაღაცა უნდა მოყოლოდა და აღდგომა აბსოლუტურად რეალური მოვლენა არის. იესო ქრისტე აღდგა.
იგი სამარხში არ გაჩერდა, მისი სხეული არ გაიხრწნა, იგი აღდგა და ნაწინასწარმეტყველები ეს ფსალმუნებშიც არის, ძველ აღთქმაში არის, ყველგან არის და დავითის ფსალმუნებში ხო, თუნდაც მე-15 ფსალმუნი რომ დავასახელოთ ხო, ეს მესიანისტური ფსალმუნები ძალიან ბევრია ძველი აღთქმისა, პოეტურ ნაწარმოებში ფსალმუნები რო ქვია და მისი მიწერი ავტორი დავითია სულიწმინდის მეშვეობით და როგორ მუხლი მუხლზე აღსდგა ეს. მოციქულები დაბნეულები სახლში არიან და ნახეთ რა ხდება, იქით ესტუმრა იესო აღმსდგარი ამათ და 40 დღე ამას ისევ ლექციებს უტარებს ქადაგებს. რაზე? ცათა სასუფეველზე. რა არის ძირითადი ქადაგება იესო ქრისტესი? სამეფო. სამეფო რეალური ადგილი. რატომ სხვა სამეფო ეს არ არის კაი სადაც ცხოვრობთ? არა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამას ელოდება დაწვა. აქ ცოდვა მაღალ დონეზე არის და ეს იმთავითვე წუნდებულია. ეს როგორც იტყვიან ბრაკოვანი ეს მოცემულობა, წუნდებული ქართულად. და საჭირო იყო იმ აქტის ჩატარება უხილავში, რაც არ ჩანს. გამოსყიდვა ხო არა ჩანს? აბა შეხედეთ სამყაროს, სად არის გამოსყიდული? ისევ ანტაგონიზმია, ისევ ჩხუბია, ცხოველებს შორის, ადამიანებს შორის ომებია, უამრავი რაღაცები ხდება. ერთი შეხედეთ, ეჭვი გაგიჩნდებათ. სად არის აქ გამოსყიდვა? რა რომელ გამოსყიდვაზეა ლაპარაკი? უხილავი, იმის უხილავია არ ჩანს. ამიტომ რაც არ ჩანს, ის რეალობა მერწმენით უნდა მეიღო. ამ უხილავ რწმენასთან მე მიდივარ იმ ფაქტებით, რომელიც ხილულშია დადებული ბიბლიის მეშვეობით. აი სწორედ ნახეთ რა ხდება ხა და ის რეალობა ზებუნებრივი შემოჭრა ქვებუნებრივთან იმ თავით ეს აუცილებელი ისტორიული მოვლენა იყო, რაც დღეს არ ხდება. ამიტომ დიდი ალბათობა რომ ჩვენ ეჭვი შეგვეპაროს და გონი ტყვილია. აი ბებრი კისერს იტახს. ეს ხაძე უცხადესია. უნდა ვენდოთ სულიწმინდას და სულიწმინდით როგორ გიპნოზირებული იყო ახლა ექიმი ლუკა? ნუ ნატურალისტი, ბწყინვალე სტილისტი და აი რომ ექიმებს ხო ყვართ, აი ჩაწერა ყველაფერი, ექიმის ის არის ყველა იმეების ავანტყოფობის და ავანტყოფის ისტორიის კომპლოზურად ჩაწერა, აღწერა. და ფაქტურად ლუკაც წერ სულიწმინდის მეშვეობით დაავადებული ადამიანის დიაგნოზას და მკურნალებსაც გველაპარაკება იმ დიად მკურნალზე, რომელსაც მესამე ჰიპოსტაზი ღმერთის სულიწმინდა ქვია. ღმერთი სულიწმინდა. სულიწმინდა ღმერთი. და არა ის რაღაცა, ეხლა როლები გაიცვალა, ის ქრისტე წავიდა, ეხლა მე სხვა პლანეტიდან სულიწმინდა მოვიდა. არა და არა. ის სივრცეში შეზღუდული არ არის. სული არ არის სივრცეში შეზღუდული. ის არსად არ წასულა, არ მოსულა და უბრალოდ აი გამოვლენა სხვა არის. ერთი გამოვლენა იყო ძეში, სამების ერთი გამოვლენა ძეში იყო, ახლა ვხედავთ გამოვლენა სულში. ფაქტურად ეს არის ქრისტე. როცა იესოს დაერქვა იეშუა ეს აი მხსნელი, ემანუელი ჩვენთან არის ღმერთი. ხო, აი ამ გარემოში და თუ არ არის ღმერთი, როგორ იქნება მხსნელი? და თუ ღმერთი არ არის, არც მხსნელია. თუ მხსნელი არ არის საჭირო, ღმერთი რატომ მოვიდა? ამიტომ ძალიან რეალურია რომ აი ბიბლიაში სახელები, თვისებები სახელებისა ჩვენ მოვაწესრიგოთ და რეალური რწმენით შევიმოსოთ და არა დეკორატიული. ფარისევლები უცნაურია რატო ხდებიან ამას და მიაქციათ ყურადღება როგორ აქტუალურია დღეს იგივე პრობლემის წინაშე ვართ. აი დღეს აი ეს ოფიციალურად ტელერადიოდან ჩვენ რომ დამაჯერებლად ვილაპარაკოთ და ვიქადაგოთ ქრისტესზე, აგვიჯანყდება ვინ? ოფიციალური ეკლესიის წარმომადგენლები და მისი მრევლი. დღეს ესე არ არის და აგერ ავარ მაგალითი მე. ხო, ზედმე სხვა ლაპარაკობ, აი ამის იქით არ გავდივარ. არ გავდივარ, ხომ? აგარად არ უკრძალავენ პეტრეს ქადაგებას ადგილობრივი, იმიტომ რომ შენ მეთევზე ხარ. შენ იცი აღვირახსნელი ცხოვრებას ეწეოდი. ხო, რა თავარია ის რას ლაპარაკოს? ჩვენთან კიდე როგორ არის ეს ყველაფერი, იცი? რატომღაც უნდა იყოს წმინდანი. და როგორ გავიგო ახლა შიოლაშვილი რამდენად წმინდანი არის? აი როგორ გავიგო ეგა? ხო, ბიბლია მეუბნება რომ ეს კაცი უწმინდურია. თუ ქრისტე არ აწამს ამას და თუ ქრისტე არ აწამს ამის ცოდვები ცოდვებში რჩება და უწმინდურია. ბიბლია გვეუბნება რომ მხოლოდ წმინდანია კაცი, აბსოლუტურად ყველა, ვინც იესო ქრისტეს მხსნელად მიიღებს. მხსნელად, ესე იგი, მხსნელად მიიღებამდე საჭიროა შენი თავი როგორც ცოდვილი ბუნებისა წარმოადგენო და როცა პატრიარქი ხარ და უწმინდესი და უნეტარესი, რანაირად იქნება შენთან ღმერთი? გამორიცხეთ. ესე იგი, მაშ რა არის ეს? აი რაც იყო იმ მღვდელმთავრები ფარისევლების დროს. გამალიელი მაგალითად ჭკვიანი უჭკვიანესი მორალური კაცი, ხო, გამალიელის მოწაფე პავლე, ხედავ? მაშ თუ ეს ძალიან ისეთი სწორი იყო შეხედულება, პავლე რატო ხდება? მეტანოია რატო ხდება პავლეში? მეტანოია განმარტებული იქნა აქ, ხომ? ეს არის არა გეომეტრიული ტერმინი და რაღაც ფიზიკური ტერმინი, ეს არის იმანენტური ტერმინი არის. ესე იგი,
მეტანევე გულისხმობს აზრების 180 გრადუსით გულისა და აზრებში კარდინალურ ცვლილებას. ესე იგი აზრები სრულიად ახალი ხარ. აი ეს არის მეტანოია. აზრების შეცვლა და გულის შეცვლა არის. ცვლილება აზრებში, ცვლილება გულში. აი ეს არის სიტყვით მეტანოია. პავლემ ეს განიცადა. მეტანოირირებული იქნა ესე იგი და ამას წინ უსწრებდა სწორედ რა. სწორედ აღიარება ცოდვილობისა, იმიტომ რომ შეხვდა თუ არა იესო მეცხრე თავზე რომ გადავალთ, გაოცებულია ესე დაეცა ადგილს ეს. როგორ იყო დარწმუნებული მანამდე რომ ის ღმერთს ემსახურებოდა. ხო იყო ეს დარწმუნებული. ასევე როცა პეტრეს, აი ხლა როცა დააკვირდა თუ უამრავი ხალხი არის შეკრებილი, ტაძარში ადიან, შესაბამისი ძველი აღთქმისის, იმიტომ რომ ეს წიგნი არის გადასულა ძველი აღთქმისიდან ახალი აღთქმისიდან შევდივრა თანდათანობით უკვე სულის წმინდის ღმერთის სულის წმინდის აქტივობა და გავლენა, გაფართოება საზღვრების გაცდა და გამოდის ესე იგი იუდაიზმის სფეროდან გადის უკვე წარმართებში, გეთრიგეთ მოიცავს ესე იგი იერუსალიმი როგორც წინა ქალაქი იქიდან გადადის მთელი ტერიტორიაზე იუდა რო იყო დასახლებული, აქიდან გადის კესარია, სამარია და კიდის კიდემდე რომი. რომი წარმართული ის არის იმპერია სიმბოლო. ესე იგი დააკვირდეთ როგორ შესულდა ეს და აი ესე მოაღწია ჩვენამდე. ესე იგი აი ამას უჯანყდებოდნენ ადგილობრივი იუდაველები, იუდაიზმის ფუძემდებლები. არაფერი ამათ რა ვიცი, მოსეს ყველა ასახელებდნენ თავიანთ მამად და იმათ. არაფერს არ ასრულებდნენ მოსეში რაც წერა. აკი მოსეს ხუთ წიგნში წერია იესოს მოსულა. წინასწარმეტყველება აკი იესომა უხსნა ემაუსის გზაზე. მოწაფეებს ასეც უნდა მომხდარიყო ეს და მთელი ბიბლია მოუყვა გააგებინა და ამ ბიბლიაში ჩემზე არის ლაპარაკიო ხუთ წიგნეულში ფსალმუნებში წინასწარმეტყველებში ასე გაუნათთა მოწაფეებს თავი და გახალებულები მერე მიხვდნენ რომ ვინ გველაპარაკებოდა ჩვენ და ეს ცნობა მიდის მოცი ყველა მოციქულთან რომელიც თავთავიანთ მას დაუბრუნდნენ თაი ხელოსნობას რასაც აკეთებდნენ მრეწველობას მეთევზეები იყვნენ ძირითადად სულ მცირე 4 ნახდათ მეთევზე იყო თუ მეტი არა 8 ესე უწეგონურები, გაუნათლებლები და როგორ ყურებ ჩამოყრილები რომ ჩვენ კი გვეგონა ეს სამეფოს აღადგენდა და იმედით ალბათ გადააბრუნებდა კეისრის სამეფოს პირდაპირ გაგებით რომის სამეფოს და იმ ძველდიდებას დააბრუნებდა ტახტს ისრაელის სივრცეში და შესაბამისად ორი მოციქული გამწარებული დედაც კი შუამდგომლად მიუგზავნეს იესოს მარჯვნი და მარცხნივ დაჟრა ეს ქუხილის ძები რო არიან იოანე და იაკობი აქედან ჩვენ ახლა იოანეს ვეცნობით საქმე მოციქულთაში პეტრე და იოანე. იაკობი მოიხსენებათ მერე 12 თავში მას ჰეროდე ანტიპა იმას იზამს მოკალავს. ახვილით განგმირავს ამას და მანამდე სტეფანე პირველი სტეფანე არის აი ესეთ კი მოწამებრივი სიკვდილით რომ ისჯება. აი რა დაიწყო? დაიწყო უკვე თანდათანობით დაპირისპირება ახალი აღთქმისა ძველი აღთქმასთან. ძველი აღთქმას აი ტრადიციას და შეჩეული ეს იუდაველები კაბილებს აკარაჭუნებენ. თან მათი წიაღიდან გამოდის ხალხი და დაუპირისპირდებიან. თუ მანამდე იესო ქრისტეს უპირისპირდებოდა იესო ქრისტეს მოშორებით სიწყნარე ჩამოვარდა, ეს სიწყნარე რამღდეხანს გაგრძელდა. სამი დღე არც გაგრძელებულა, ხო? და უკვე მერე აღმდგარი იესო რაღაცა ჩუმად კი არიკრიბებიან სადღაც გაგა იქით დასალიერში. 40 დღის განმავლობაში მარტო 12-ს არ გამოცხადებია. ძალიან ბევრს გამოეცხადა ის. და ეს ცნობა სწრაფად გავრცელდა. გავრცელდა, მაგრამ ბევრი არ იჯერებს, რატო იცი, აი მოიტაცეს გვამი. და ეს დადასტურებული არ ვარ, ვერამინ მოიტაცებდა გვამს, ორტონიანი ქვა იყო მიდებული აკლდამაზე. და იქით-აქიდან ცენტურიონები ედგნენ. ვინმე გაბედავდა სახელმწიფო მასე ბეჭადიც დარტყმული ქონდა დალუქული, აბა ვინმე გახსნიდა მაგას, ვინ გაბედავდა მოტაცებას. მაგრამ რას იძახიან? მივიდნენ და უთხრეს, იცი რა, თქვით რომ მოიტაცეთო ეს ჯარისკაცი, ჩვენზე იყოს ეგ ამბავიო. რა არ გვინდაო ესო? რა უცნაური აცოდვილი ადამიანის ბუნება. ესე კონკურენტად როგორ აღიქვა იმჟამინდელმა რელიგიურმა ოფიციალურმა რელიგიამ, ფარისეულობამ კონკურენტი არ გაგვიჩნდეს და ხალხი არ დავკარგოთ. ამათ ხსნაზე კი არა აქვთ აქცენტი. თავიანთ სოციალურ წარმომავლობას უფრთხენდნენ, როგორ აქტუალურია დღეს მართლმადიდებლობა, კათოლიკობა და მათ წეხში წარმოშობილი ქრისტიანობა და როგორ დევნიდნენ კათოლიკები ქრისტიანებს პროტესტანტებს ეს ისტორია სავსეა იცით. ასევე მართლმადიდებლები დღეს საქართველოში ჭოლოკებით არავის არ დასდევენ, მაგრამ დიდად დაფასებული არის მასხრათი გდებენ სექტანტები. ბიბლიას კითხულო? სექტანტი ხარ. სახარებიდან მელაპარაკი? სექტა იეოველი ხარ. მეტი არაფერი არ ციან. არაფერი არ შეცვლილა. ხო და ამხრივ რა თქმა უნდა წარამარა რო უძახი ადამიანს ისაც კომპლექსდება და ხელს ჩაიქნევს. ამიტომ ეფექტი ნულია. არაფერი მანდ არ ხდება. გარდა ცრუ წარმოდგენებისა და მთლიანად
მოსახლეობაში ინტელექტუალური დეგრადაცია სახეზეა. იმიტომ რომ მიდის გამოთაყვანებული ადამიანი რწმენის გამოთაყვანებული ლიდერებთან. რა უნდა იყოს ეფექტი? ეხლა შევადა რომ აქ რა ხდება. მე ვიღოთ ეს როგორც რეალობა თუ ეს არის ციგრი რომელიც გვატყუებს. ახლა თუ რწმენას ბიბლიაზე დავაფეთქებთ ჩვენ, ეს რეალობაა. ბიბლია ხო მართალი ციგნი არის. ეს არ მალავს არაფერს. იდეალიზირებას არ უკეთებს არცეთ ამბავს ბიბლიაში. და იცით როგორ არის წარმოჩენილი იაკობის, აბრაამის, ისააკის, დავითის, სოლომონის ცხოვრება, ხომ ვიცით? დღეს ძალიან ბევრი ადამიანმა შეიძლება ესე თქვას, რომ მე უფრო კარგი ადამიანია ვიდრე დავითი, ეს გათახსირებული დავითი იტყვის. მაგრამ ვინ არის ღმერთის მოყვარული? შენ თუ ის? შენი მორალური ცხოვრებით შეხვალგონია იმასთან? ასევე რახაბ მეძავზე იტყვიან, აი მე არასოდეს, აი ეს ვიღაცა გათახსირებული, ან მაგდალინელი, იცით რას გეტყვით? გულში ღმერთი იყურება. ამიტომ რწმენით გადარჩება კაცი და არა შენი პატიოსანური ცხოვრებით. და რწმენა რო შემოდის, ეს კი არ გამორიცხავს იმას, რომ შენ გათახსირებულ ცხოვრებას გააგრძელებ. გამორიცხავს პირიქით. ამიტომ რწმენა შეცვლილი ადამიანი უკვე რწმენის შესატყვისად რო მოქმედებს, ეს არის კარგი. და მანამდე კი შენ რწმენას არ იღებ ქრისტეს, იმიტომ რომ კაი ადამიანი ხარ. ფარისევლებს სწორედ ეს მოსდით. ფარისევლები კარგი ადამიანებია. მართლა მორალის ამბავში მართლა კაი ადამიანია. ამაზე არ არა ორი აზრი არ არის. გამალიელი პავლე ზნეობის განსახიერება. რა თქმა მაგას ლაპარაკი. ნებისმიერი იქ ნებისმიერი მღვდელმთავარი ის ისა ეს მაგაზე ქრისტეს არ უთქვია რომ ესენი არიან ნაძირლები და ავაზა. ეს იყო რა იცი სულის სფეროში რწმენის ავაზაკები იყვნენ. რწმენის მეძავები იყვნენ ესენი. წმენის მეძავი რას ნიშნავს? ცოცხალი ღმერთის წმენა გაცვალეს სხვა წმენაზე. მაგრამ ეთიკა, მორალი, სოციალური ეთიკა, მორალში ესენი დამცველები იყვნენ ამისი და სხვას თუ შენიშნავდნენ, ქოლავდნენ. აი ეს ვერ გაიგეს რა, ვერ იმასახნეს. დღეს თანამედროვეთ არის ეს ესა, დღეს და გაყვით რა ხდება? საქართველოს წესია. ესე იგი, მორალური თქვათ მღვდლები მორალს ხადაგებენ. იესო ქრისტეს კი არა. როგორც ფარისევლები, მორალური ფარისევლები ამას ხადაგებდნენ. თუმცა ამორალური მათ თვალში მხოლოდ იმიტომ იყო რომ ეს გაუნათლებელი ხალხი რომ დაბალი სოციალური წრის წარმომადგენლები იყვნენ. ძირითადად მორწმუნეები იყვნენ, რო იწამეს იესო ქრისტე მეძავეები, მებაჟეები, რაღაცა დაბალი ფენის კლასი, პროლეტარები. და ამიტომ იყო რომ ეს დაბნელებული ქონდათ გონება, ეს ხომ ელიტარული იყო, რწმენა ხო ელიტარებისთვის იყო. ასევე ბარბაროსებისთვის არ იყო საჭირო წარმართები, როგორ ფერძენებთან გახვედი, იქით გახვედი, რა ეს ლაპარაკობ, სადმე გაკ? წარმართთან წახვედი და პურიჭამე, დაესხნენ პეტრეს თავზე, როცა კორნელიუსის ოჯახი მან სული წმინდით მოეფინა და მოინათლა, ხომ? ასე რომ ძალიან აქტუალურია ეს ციგნი, იცით? ძალიან აქტუალური და ყოველთვის იქნება. ყოველთვის იქნება დაპირისპირება ცოცხალ რწმენასა და მკვდარ რწმენას შორის. იმიტომ რომ ცოცხალ რწმენას ათეისტები აღარ უპირისპირდებიან. ხო, არც მკვდარ რწმენას უპირისპირდებიან დღეს ათეისტები, იმიტომ ათეიზმი მოდაში აღარ არის. ამიტომ ყველა ათეიზმი შეინახმა და რწმენის პლურალიზაცია მოხდა. მრავალფეროვნება. ზოგი ინდუისტია, ზოგი მუსულმანია, ზოგი კრიშნაისტია, ზოგი სექტანტები, დაინაც აიერჩიე, სულო და გულო აირჩიე რა წინდა. სადად არის ათეისტი? ათეისტური დოქტრინით, მსოფლმხედველობით და თავის იმას ხადაგებს ტელევიზიიდან და უპირისპირდება რელიგიას. საქართველოს სივრცეში ესეთი გიპოვნიათ? არ არის. საწავით ათეისტები. გეტყვიცა, შეეფარნენ მკვდარ რელიგიას. და ათეიზმის რელიგიური წინვალე მწერვალი მართმადებლობაა. აი ამას თუ ჩვენ კარგად გავიგებთ, გავიგებთ მხოლოდ ბიბლიაზე დაყრდნობით და იმ წიგნის მეშვეობით, რომელსაც ახალი აღთქმა ქვია, რომ ეს ძველი აღთქმის ბილიკებს რომ მოყვებოდით, შემოვდივართ ამ სინათლეში. და ეს ორგანული წიგნი არის. მეტად საჭირო, საინტერესო. და აგერ პეტრე ცოხეთავ სულიწმიდის მეშვეობით კაცმა უცოდინა მოწმუნა, რამდენი ციტატები მოაქვს ფსალმუნებიდან. რა კარგად განმარტავს, როგორი ლოგიკით ლაპარაკობს, როგორ ასრულდა დანაპირები, რომ ნუ შეგეშინდებათ, სულიწმიდით ილაპარაკებთ. ეხლა ნახეთ, ეს ნახდია. როგორ შეიძლება კაცმა ილაპარაკოს? ან უნდა მოემზადოს, იმეცადინოს, დაამთავროს კურსები, 4-წლიანი კურსები, სემინარია გაიაროს, თეოლოგიური რაღაც აკადემიები, წიგნები იკითხოს, გამოცდები ჩააბაროს და ინსტრუქტაჟი მიღებული გავიდეს და ისაუბროს. ამას აქვს ადგილი ახა. ესე იგი, აქ სასწაულია. სულიწმინდით მოფენილი ადამიანი სულიწმინდა ლაპარაკობს მასში, თვითონ არ ლაპარაკობენ. ასე რომ სწორი შენიშნა იყო მაკარტურის, რომ პასტორი რო იტყვის ჩემის აზრითო, პასტორს და მხადაგებს თავისი აზრი არ გააჩნია. რამდენჯერ გითხარით, რომ ეს აზრი არ არსებობს ადამიანის? ან ღმერთის აზრით ლაპარაკობ, ან სატანით. მეც ბევრი მითქვია ესე, იმას კი არ დასასხებელი ვარ. მართლაც პეტრე თავის აზრს ლაპარაკობს. აბა დავაკვირდეთ კარგად, ვინ ლაპარაკობს თავის აზრს? არავინ.
აი სულიწმიდა მეტყველებს ამ ჭურჭელში, რომელსაც უკვე გამოსყიდული ჭურჭელი ქვია და გამოსყიდული ჭურჭელში მესამე ჰიპოსტაზე უცნაურად როგორ მუშაობს და ყველგან აი ეს ამას ვერ ახსნით. უნდა დავიჯეროთ და უნდა ვიწამოთ და მართლაც ამათი რადიკალური მობრუნება გაოცებული არიან თვითონ ესენი. რამ გაამამაცა ეს ხალხი, რამ? ეს მშიშარა კურდღლები, რომლებმაც იქ გოლგოთაზე საბოლოო დამშვიდობა გამოაცხადეს და იმედ გაცრუებული სახში ბრუნდებიან კარჩაკეტილები, რა ხდება ამათში ასე თუ აღარ ეშინიათ? ეს ის პეტრია, კაცო, რომელიც აგერ ქადაგებს ჯერ ტაძართან მესამე თავი, მეოთხე თავი სინო ტაძართან, ტაძრის იმაში ქადაგა, შემდეგ სინოდთან, შემდეგ დაიჭირეს, აღარ ეშინიათ. უფრო მეტი ეუბნებიან, არ ილაპარაკო ამაზე. აბა დაფიქრით, თქვენ დაგიჯეროთ თუ ღერცო. ეს ის პეტრია, რა მოხდა მასში? შეიძლება ფანტაზიით, ფანტაზიაზე დაყნობით მამაცი გახდე? ესე იგი, აღდგომა რეალური მოვლენაა. რას მოგითხრობს საქმე მოციქულთა? აღმდგარი ქრისტეს ისტორიას. აღმდგარი ქრისტეს ისტორია მისი მეორე, მესამე ფორმით სულიწმინდა. ღმერთი, რომელმაც იკადარა და ჩვენი სხეული აძრად გამოაცხადა. და ამიტომ იძახის კორინთელთა წერილში პავლე, აი თქვენ სული მოინათლეთ ქრისტეში. ქრისტე, ესე იგი, ეკლესია თუ გამოცხადა ტაძარი, აი მასში ჩაიძირეთ. სხეულში ქრისტეს სხეულია ტაძარი და არა ივანიშვილის მიერ აშენებული ტაძარი, სადაც ათეისტი კაცი ზის იქა და ეს ხალხი მიდის იქა ისევე როგორც აი ტაძრებში, სადაც ჰეროდეს სახელს უკავშირდება იესო ქრისტემ რისხვით გამოყარა ხალხი იქიდან. როგორ აქტუალურია ცით, მე როცა ბიბლიის ამერებს ვიკითხავ, სულ თანამედროვე კონტექსტში ვკითხულობ და უფრო მომგებიანია. გთხოვთ თქვენც თანამედროვე კონტექსტში წაიკითხეთ, პარალელები მოვიდეს რა დღევანდელობასთან. ისე მოხდება აბსტრაქცია და აბსტრაქციის შედეხად სატანა რას აკეთებს? ის ძველად მოხდა კაცო, ეხლა სხვა რამეა და თანდათან რეალობის მაგივრად შემოვა ილუზია. და ილუზიის შედეგად ნებისმიერი სექტაში შეგეძლია ილუზიონისტი მოწმუნე შეხვიდეთ და მერე დაიწყოთ განკურნების ის ნიჭი მაქვს, ენებზე ვლაპარაკობ. არავითარ შემთხვევაში ენებზე ვეღარ ამ ექსასწაული აღარ არსებობს. არ არსებობს. ერთხელ იყო და დამთავრდა. თუ რატომ აღარ წერია? აბა როგორ უნდა დაიჯეროს ხალხმა როგორ ერთი მოქმედებს? ეს იყო ერთ კონკრეტულ ისტორიულ გარემოში რეალური ფაქტი და ეს ჩაწერილია ლუკას მიერ. ლუკა, რომელიც არის ძალიან ძლიერი ისტორიკოსი და არაფერი მოგონილი არ არის. თან კიდე სულიწმინდით არის, მთელი ბიბლია ღვთისმსახურია. გამოყენებულია ეს ადამიანები აღძრული სულიწმინდით და წერდნენ ამას. აი ეს არის რწმენა, რწმენა ამაზე დავაფუძნოთ ხალხო. მე ქვაკუთხედი ქადაგებისა რა არის? და ეს უნდა ვისწავლოთ. ქვაკუთხედი არის აღდგარი ესო. ამას ეუნება პეტრე, რას ქადაგებს მესამე მეოთხე თავში? სწორედ იმას ქადაგებს, ჩემო კარგებო, რომ მშენებლებმა, რომელიც ლოდი დაიწუნეს, აი დაწუნებული იქნა ლოდი ხო? რა რომე მე პირდაპირ გაგებით ლოდებზია ლაპარაკი აქა? ეს არის ლაპარაკი იესო ქრისტე, როგორც კაი მეტაფორაა ლოდი, შეფრყოლების ლოდი. ვინც იწამებს ამას, გამიგე ფეხს არ წამოკრავს. ვინც არა და წამოკრავს, წაიბორძიკებს. ზოგს კიდე დაეცემა და გასრეს. ამიტომ თქვენ ეს მაშენებლებმა ლოდი, რომელიც დაიწუნეთ, იქცა ქვაკუთხედად. ნახეთ რა კარგი რაღაცა არის. და ამიტომ ღერძი ქრისტიანისთვის, წმენის ღერძი თავი და თავი არის იესო ქრისტე. ქრისტიანი იყო ნიშნავს ქრისტე უნდა იწამო. და როცა პირს გააღებს კაცი ქრისტიანული სოფხედელობით საუბრობ და არა შენი ბოდვებით, რაღაცაივე მითითებებით, მორალი და მარიხუანა შემოვიდეს თუ არ შემოვიდეს. შენ მარიხუანაზე კი რა, რამდენი სისულელეები იქნებოდა პირველ საუკუნეში პეტრე ქადაგებს, რამდენი სისულელეები იქნებოდა იქ? და ამხელა ფიგურა გამოდის 15 საათ წუთიან ბლუკონში და მა პრობლემა ამისთვის არის მარიხუანა. და რაღაცა კარგად გაჭირებულია ხალხი და გაჭირებულები ვართ ჩვენ და სად არის ქადაგება? სად არის სულიწმინდის მეშვეობით შენი ბაგები, როგორ მეტყველებს და მეტყველებს რაღაცა აი ათეისტი ადამიანი. აი ამიტომ არის ჩვენთან არავითარი კურთხევა არ არის. კურთხევა, მეგობრებო, არ შეიძლება იყოს იქ, სადაც ღმერთი განდევნილია. იქ უკვე სხვა კურთხევა მოდის. სატანის მიერ ناقოფიც კიდე მოგეხსენებათ როგორია საქართველოში ამჟამინდელი. ამიტომ ძალიან კარგი სიუჟეტია, ესე იგი, წარმოიდგინეთ 19 საათია, ქრონოლოგია საათებისა, როგორ იყო აღრიცხვა ებრაულ სივრცეში ეგა დროში დაყოფა თანამედროვეებითაც განმარტებული იქნა აქ და ისეც ნახე ასრულებენ ესენი, მაინც ასრულებენ პეტრე და ის ძველი ხალხი, ტრადიციას კი არ უარყოფენ ესენი. პავლე სადაც შედიოდა, სინაგოგიდან იწყებდა ქადაგებას.
კავე მიიღებ და აი პატივისცემი მთელი რიგი რაღაცებით, მაგრამ რას აკეთებდა იცი ესა? ეს აკეთებდა იმას, რომ ძველ აღთქმაში არის მოცემული ახალი აღთქმა. აი ესა თქვა მან. ეს ძველ აღთქმას რო კითხულობთ ხახნო, აგერ არის დალოდებული, აი ეს არის, განა ვეწინა აღმდეგებით მაგას. ეგ არის აღსრულება იმისა, თქვენ რო ელოდებითო, არა დარჯერათ რა. გონიათ ახალი რელიგია შეიქმნა, ახალი რელიგიის ფუძემდებელი იესო, რომელიც გარდაიცვალა და მოციქულებმა გვამი მოიპარეს და ცილის წამებით ტყუილები გაავრცელეს, აღდგაო. და ჩვენ ესე იგი მოტყუებული ვართ 2000 წელია და სიცრუეზეა აგებული თუნდაც სახელმწიფო რელიგია. შეიძლება ესე იყოს კონსტანტინემ, შეიძლება ეს გამოიყენეს ლიტერატურული ფორმა თავის სასარგებლოდ. მაგრამ განმასხვავოთ სულიწმინდის მიერ დაარსებული ეკლესია და ადამიანის მიერ დაარსებული ეკლესია. ადამიანი რო აშენებს ახლა ტაძარს თავისი ხუშტური და ტაძარი რო დაარქვა, სამებაც რო დაარქვა, არ შეგეშალოთ არაფერი. მაგ არც ღმერთი არაფერი არ არის. ეს არის ერთი ათეისტი კაცის რაღაცა სხვა ვერ გაიგებ რა გზით ნაშოვნი ფულით ასიამონა რელიგიურ სივრცეში ამ პატრიარქს და დაუყუდა ტაძარი სამება, ვითომ ახლა დიდი ქუხს და მძინვარებდეს მათ ქრისტიანულ ისენი. აგერ კაცოა პირველი საუკუნე. პეტრე თავისი ხალხი არ იღებს, პეტრე რომელიც მოწმია ყველაფერს. იოანე საყვარელი მოწ ეს ის იოანეა, ხო იცი გულზემ კერძე რო დედასაც რო დაავალა, დედას მიხედეო. აი პეტრე და იოანე ადეს აი რიტუალის შესასრულებლად ლოცვა სამჯერ რო იყო, მოგეხსენებათ რომელი დროა, სადღაც შვადღის ნაწილებია სამის რაიონებში და ეს ვიცით ამ იგივე იმას ლოცვას ასრულებდა ზაქარია ლუკასთან გახსოვთ შესული. ხო ეს აუცილებელი იყო აი ესეთი იმით. ადიან იმ ტაძარში და ნახეთ იწება პირველი ის რაღაც წარმოდგენა სახალხოთ, საჯაროთ, განაჩუმად სადღაც. იქ საწყალი კაცი, რომელიც დედის საშოდან 40 წელს გადაცილებული კაცი არის და დამბალა დაცემულია და რა არის ამას დიდი ტრაგედია, იცი რომ ფუნქცია დაკარგული გაქვს და შენ სხვაზე ხარ დამოკიდებული, ამიტომ ის გამოყავდათ სულ მუდამ და დასვამდნენ იქ თავისიანები. და აი ამას გულგრელად როგორ შეხედავდა პეტრე და იოანე, დააკვირდნენ ამას იმ ჭიშკართან, რომელსაც ეწოდა მშვენიერი. ამ ჭიშკარს იქ სახელები ჰქონდა ყველას ამ დეტალებსაც, იმიტომ აქ საჭირო ვიცოდეთ, რომ უფრო კარგად გაგვიჯდეს ძვალბელში სახარება როგორც რეალობა და არ არის როგორც ჩვენი ფანტაზიის ნაყოფი და რეალური წმენის მოწმნე უნდა იქცე და არა ექსტატური, ემოციური და უნდა იყო განათლებული. სინათლე არ და ახე პეტრე რას ლაპარაკობს? ვინაჯოებს ამას ლაპარაკში? იტყვით ამაზე, რომ ეს უციგნური კაცია. ბევრჯერ ამ გადაკითხული და როგორ დაალაგე ეს წინადები ამ კაცმა მეთქე? აი ლიწილიწინით ლაპარაკობს. მე მიჭირს ხომ ხანდახან რო წავიკითხავ იმის სწორი გადმოცემა და ა ბატონო სულიწმინდით ლაპარაკობს ეს ამ ჯმუხ კაცში, მეთევზეში, დაკოჟრილი ხელებით, უციგნურში. დღედაღამე რო წდება საყვები რო იპოვოს და მისი საყვები ეს არის მრეწველობა, თევზი მრეწველი იყო და იქიდან სარჩო საბადებელი. ამ კაცში უცებ ეს ცოცხალი თეოლოგი როგორ იქცა სულიწმინდა. აი ეს არის ჭურჭელი, აი ეს მოციქულები ჭურჭლად გამოყენებული, რომ გავრცელდეს სახარება წარმართებში, გავიდეს და ასე გაარღვიოს საზღვრები ნაციონალიზმიდან ინტერნაციონალად იქცეს. ასე იქცა იგი ქრისტიანობა მსოფლიო მსოფხედელობად, რელიგიად. მაგრამ დამახინჯებაც ახლა სატანა არ გამოიკიდებოდა და დაიწყო 300 წელი ვერაფერი ვერ გააწყო ამ დევნით წამებით, იფიქრა ესე არაფერი არ გამოვა, უფრო გავრცელდებო, მოდი შეცვლი სიტუაციას. შეიცვალა სიტუაცია, სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა და აღმოსავლეთ იგივე რომის იმპერიაში, რომელიც დაზდევდა, უცნაური ის არის რომის იმპერიაში იმპერატორები დაზდევდნენ ქრისტიანებს და ტყავს აძრობდნენ, რომელიც ჩამოთვალო ნერონი, დიოკლეტიანე, აი არ მიიღებდნენ, არ დაწამეს. და ისევ ეს იმპერატორი რომის იმპერიაში, ამჯერად უკვე აღმოსავლეთ იმპერიაში, რო გაიყო ორად, თვითონ იმპერატორი ამას იღებს და სახელმწიფო რელიგიად აცხადებს. მითხარით ხახუნ ეს რა არის? აღვიქვათ ეს პირდაპირ გაგებით სასწაულად და ღმერთის, ესე იგი ნების გამოვლინებად თუ ღმერთის ნებით დაშვებული სატანის ნების გამოვლინება? მე მეორეს ვიზიარებ. ეს ღმერთის დაუშვა ეგა, რომ გამოვლინდეს სატანის და შემოწმეს ნამდვილი სუროგატისაგან. როცა შენ ოფიციალურად ქრისტიანი ხდები, აქ არის ძნელი გაარჩიო ნამდვილი სუროგატისაგან. და როცა არ ხარ დევნამიდის, ამიტომ ოფიციალურ ეკლესიით გამოცხადების აი აგა ქრისტიანობა სოფლიოთ, ამან წარმოშვა ძალიან ბევრი აი ფსევდო ქრისტიანები და ბიბლია გვეუბნება რატო ხდება ეს. იმიტომ რომ მეორეთ მოსვლას წინ უსწრებს ერთი კაცის მოსვლა მამაძაღლის, მატყუარას. აი მე შემაკი სატანის რჩეული უნდა შემოვიდეს ანტიქრისტე. ეს უნდა შემოვიდეს და უნდა გასაღდეს როგორც ქრისტე. ამიტომ ბრევლია საჭირო რომ
აი აღქმული იქნას ეს, რომ ვისაც ველოდებით ეს არის და აქედან კიდე დისტანცირებული ის უმცირესი ქრისტიანობა იქნება, რომლებმაც იციან, რომ ეს ჩვენი არ არის. მაგალითად, საქმემო ციკულთაში შემდეგ თავებში ვკითხულობთ ჩვენ, რომ სიმონ მოგვი, იცით რომ, როცა სამარიაში უკვე ფილიპე დადის ქადაგებს, გაცთა საზღურებს, სიმონ მოგვი იყო ძალიან ძლიერი ჯადოქარი თუ მისალი და ბევრ რაღაცას ისეც აკეთებდა. დაინახა ბიჭო სულიწმინდა გადმოდის მთელი ამბავი და აჯადოებს ხალხს კამით და ძალიან ისეთი პოპულარ ავტორიტეტია. მაგრამ ფილიპე რო შედის, ფილიპესთან არის უკვე ხალხი, იმიტომ რომ ფილიპეს სასწაულები ძალიან თვალსაჩინოა. მერე სულიწმინდა ეფინება, სიმონი მოგვი ფულით მიდის და პეტრეს და იმას ფულ შეთავაზებს. მომეცით რა, ყიდვა უნდა ამისი. მოგეხსენებათ პეტრემ როგორი იმით გასა პასუხი და შეშინებული სიმონი ეუბნება რომ არაფერი არ მომივიდა შევედა რა თქმა უნდა. მობრუნდა სიმონი. ეს მოქცეულია. რა უცნაურად იწება მუშაობა. ხომ საქმე მოციქულთა სწორედ ამას გადმოცემს. რა საქმეები ეს? ვისია? რა მოციქული? მოციქულს რა შეუძლია? ვინ არის მოციქული? აბსტრაქტულია კონკრეტული ადამიანები? არ სულიწმინდა. ღმერთ იესო ქრისტე. აღმდგარი იესო ქრისტე, პირველივე თავის პირველი რამუხლიდან იესო ქრისტეს ვეცნობთ ჩვენ, როგორი უკანასკნელ დარიგებას აძლევს. გახარებული არიან მოციქულების სიყვარული, შეყვარებულები, გააბედნიერდნენ, გახარებული არის გამამაცთა სიყვარული. არავის არ ეშინია სიკვდილის. ესე იგი, დავალებას ყველა ასრულებს, ყველა გაიფანტა, მიდიან, აი თელე გავიდა უკვე. და ერთ-ერთი გამოყოფილი ლუკამ ამ უამრავი ფაქტებიდან უმთავრესები ამოყო სულიწმინდის მეშვეობა და ჩაწერა. დანარჩენი მოციქულების საწავიდან რასაკეთებდნენ ჩვენ არ ვიცით. აქ ორი ძირითადი სვეტია. პეტრეს ვეცნობით, ვიდრე მეცამეტე თავამდე და მერე იქიდან უკვე პეტრე გადის ცენიდან პავლესთან მიდიოდა. და ეს გრანდიოზული პიროვნება რამხელა რაღაცას აკეთებს და მართლაც გვაჩვენებს სულიწმინდა როგორ უნდა იტანჯოს ეს ქრისტეს სიყვარულით. მანამდე ხომ სხვებს დაძლევდა ქრისტიანებს. ამიტომ საქმეებში სწორედ ჩვენ გვახარებს სულიწმინდის აქტივობა და თანამედროვეობაში ეს როგორ უნდა მივიღოთ? როგორ სულიწმინდა იქ აქტიურობდა და დღეს აღარ აქტიურობს? ამიტომ ჩვენ ამ წიგნიდან გემულობთ ოფიციალურ ეკლესია, რომელიც არიღებს ცოცხალ ღმერთს, უნდა გავემიჩნოთ და ჩვენ გულები გაუხსნათ ქრისტეს. და სადაც ეს გაერთიანება იქნება ცოცხალი ადამიანების, აი ეს არის ეკლესია. ეკლესია არის ცოცხალი ადამიანების რწმენა ქრისტეს სახით და ქრისტე არის თვითონ ეკლესიის თავი. მისი სხეული არის ტაძარი. და მისი შესატყვისი სიმბოლოს შენობა, აი ეს გაერთიანებული ხალხი რომ არაწვიმდეს და არათოვდეს, შეიკრებებიან აშენებენ, სადაც ცხოვრობენ და იქ იკრებებიან და უსმენენ ღმერთის სიტყვას ბიბლიაზე დაყრდნობით, არც სასწაულები ხდება და განკურნების გულისთვის იქ აღარ მიდიან. ლოცვა უკვე არის უშუალოდ ყველა ადამიანის პრეროგატივა და არა გამორჩეულებისა და უშუალოდ ყველა ადამიანს გზა გაეხსნა ღმერთთან ურთიერთობისა, სადაც არ გინდა იყო. ეს იქნება სახში, მატარებელში, თვითფრინავში, ჩუმად იდლოცებ რა და არ ჭდება მას როგორ გამოსაღოთ და როგორი სიმეტრიით შუფთან მე ესე გადავიწერო დემა მოსილებით და დიდი იმეებით რო გვასწავლა იქ რა ასათიანმა თუ იმან აეში არა და ოფლიანი იღლიეც რო გვაჩვენა ამ უტვინო მამან აეში არ გადაიწეროთ ისე გადაიწერეთ თავში ამას არაფერი არ უყრია გული გაქვავებული აქვს და ეს რა არის ხახნო ათეიზმის ფორმა არის რელიგიური ამიტომ გავემიჯროთ ამ ფორმას და ამ წიგნის მეშვეობით ჩვენი რწმენა უნდა გაცოცხლდეს. ვისაც გაცოცხლებული არ აქვს და ვისაც გაცოცხლებული აქვს, ის იზრდება. ამიტომ გაცოცხლებული ადამიანი რწმენაში იზრდება დღითი დღე ისე რომ ვერ აღწყობს, მაგრამ ნაყოფით გრძნობს რომ ცვლილება სახეზია. ამას ხვები შეატყობს. ამიტომ ღმერთს ვთხოვოთ რომ ჩვენი თითოეული ჩვენთაგანის მისწრაფება ქრისტესკენ, ხელშეწყობის სულიწმინდის ხელშეწყობით თუ არ მოხდა, ჩვენ ვერ მივალთ მამასთან. ამიტომ კარგად უნდა გავიაზროთ ეს და ამ ცხოვრებაში ჩვენ ეს აუცილებლად გვჭირდება. ეს სუნთქვა ქრისტიანული ჟანგბადი აუცილებელია. ჩვენ ვერც სანთლებით გადარჩევით, ვერც მისი ბოლებით, ვერც მიცვალებულთან საფლავებზე ტირილით. გამორიცხეთ ეგა. იქ საფლავში მიწაში არავინ არ აწევს. იქ არის გაღწნილი სხეული. იქ ადამიანები არ არიან, მიწაში არ არიან ადამიანები. მათი ფორმა, სხეული, რომელიც ღმერთმა თავიდანვე ადამიანი რო შექმნა, მიწიდან აიღო სიტყვით, შეკრიბა და შტაბერასული. ნახე რა არის ღვთიური ჩვენში. მასალა მიწიდან გამოყენებული, ეს კი არის თანცოდვა დაცემული. ეს უნდა გაიხრწნეს. და სული არ იხრწნება. არ იხსენ, ხო ანგელოზები არ კვდებიან, არ წლებ. ისინი უხორცო არსებანი არიან. სულ არ ვიცით ეგ რა არის და როგორი რამე არეალური არსებანი არიან. ამიტომ ხრწნა მატერიისთვისება არის.
იმ მატერიისა, რომელსაც ცოდვა შეეხო, აქედან გარდაუვალია ხრწნა, დაშლა, დაწვა. ამიტომ ჩვენ რა გვეშველება, საწავე ესე უსახკაროთ ეს სული როგორ იქნება, სახლი და კარიც მომზადებულია, აღდგომა აუცილებელია, განდებული სხეული აუცილებელია და შესატყვისი სამეფო და ადგილიც აუცილებელია. ესეთი არის ახალი სადა ახალი და დამცა. ასე რომ ეს წიგნი მაგარი რეალობა არის. ამიტომ ეს არის დოკუმენტი ჩვენი. არ გჭირდება სხვა წიგნები, სხვა წმინდა მამები, ათასნაირი მოგონილი წმინდანების ბოდვები. არაფლის დამატება და გამოკლება არ გჭირდება ხახნო. ამის სწავლა საჭირო და ქერქვას მოწმუნე ამაზე აფუძნებს შეერწმენას და ხშირ-ხშირად რომ ჩაიხედებს ადამიანი ამაში, რაღაცა ხდება, იზრდები. ხო, ეს უხილავში ხდება, მაგრამ ნაყოფს კი ყველა იგრძნობს თითეული ჩვენთანანი. ამიტომ არის კარგი გაცნობა ამისი ასე დეტალურად ჩვენ რო ვეწევით და იმ ადამიანებისთვის, ვისაც სურვილი აქვს მეტად იცოდეს ეს საკითხი და არ იყოს იმ გარემოში რაღაცა დაპატიმრებული მოწმუნე, იცი, აი დაკაბალებული. მართმადებელი მოწმენა, ეს არის დაკაბალებული, აი აგრესიული, დაბოღმილი, მოჭიჭყინე, აი საუბარში ვერ გახვალ, დიალოგში ვერ გახვალ, შეურაცყოფილი ეგრევე, აი უნდა გაგლანძღოს, უნდა გააქტათხოს, როგორც აი ამას წინათ მოგვიყვა ჩვენ ერთ-ერთმა მსმენელმა ჩვენ როგორი ვითარება, არ შეუძლიათ, არც დიალოგი, არაფერი არ შეუძლიათ. და თვითონ ტვინი არა აქვს, აუცილებლად უნდა ჩართონ ვიღაცა მოძღვარი. რა არის ახლა მე მოძღვრებს უხმა, მე მოძღვარი არ ამყავს იესოს გარდა. თქვენ ყავთ ვინმე მოძღვარი? არა, რა თქმა უნდა. ჩვენ ერთმანეთის მოძღვრებით კი არა ვართ, ჩვენ ერთმანეთს მე გამზიარებელი ვართ. ქრისტეში ძმები, დები, ცოლი, ქმარი, შვილი, აი ესენი ვართ. და ვის მიცემული აქვს მეტის ლაპარაკი, ეს მარტო სულიწმიდა მიცა, ვისაც მისცემს აალაპარაკებს და მე რატო უნდა ვიყო, თქვა დაბოღმილი რომ შერაუფლება გაქვს ლაპარაკობ. ხო, და ისე იყოს რომ ყველას უსმენო, მე იგივე თითოეული ჩვენთაგან ისე ლაპარაკობდეს რომ მე გამაოცოს სულიწმიდის აქტივობამ. აი ეს მინდა მე და არა ისა, თქვენ გაჩედით, თქვენ არაფერი არ იცით, მე ვიცით. ეს დრო წავიდა მეგობრებო. ამიტომ ახალი რა არის, ახალი აღთქმა და მოიხსენებათ, აი ეს ისტორიული წიგნის შესავლა, ამიტომ არის კარგი. ახალ აღთქმაში ყველაზე საინტერესო წიგნი არის საქმე მოციქულა, მას მერე რაც მათე მარკოზი ლუკა 4 რაკურსი წარმოდგენილი ესო გავიცანი და თან 4-ვე სახარების სინთეზირება არის საქმე მოციქულთა პირველი თავის პირველ რამხლში. ადრეც გითხარით როგორი მათე გვეუბნება, ესე იგი აღდგომაზე ბოლოს ასე მთავრდება მარკოზი მოიხსენებათ აი მეფეზე, ესე იგი სამეფოზე, ის აღდგომაზე, მესამე სულიწმინდაზე და მეორე თმოსვლაზე იოანე. ეს 4-ვე გაერთიანებული არის ამ 8 მუხლში. პირველი თავში რომ კარგად წავიკითხავთ და ამის მთავარი, აი მთავარი წყარო და პიროვნება, პერსონაჟი თუ გნებავთ არის მაცხოვარი იესო ქრისტე. ეს ღმერთია. და ნუ გონია ვიღაც სიკტანტებს ეს ღმერთი არ არის. იეღოველებს და ასე ტვინ გადაბრუნებულს. არა, ეს სამების ერთ-ერთი ჰიპოსტაზია. ეს ღმერთი ცენტრში იმიტომ არის იესო, мама, ძე ცენტრში და სულიწმიდა. мама არაჩანს, სულიწმიდა არაჩანს, იესო ერთხელ გამოჩნდა. მაგრამ ეს სამი ერთია. ხო და ცენტრალური ფუნქცია ამას იმიტომ აკისრია, ჯვარზე გაკორა. ფაქტიურად ეს განსხეულებული ჩვენი შეულით შემოვიდა, მაგრამ ჩვენგან განსხვავებული იყო იმით, რომ არანაირი ბიწი მას არ ქონდა. და ბიწი კი ჩვენ მივეცით მას, როგორ არ ვიცით. აი როგორ მიიზიდა მან ჩვენი ცოდვილი ბუნება. მაგნეტი ვიცი როგორ იზიდავს რკინას, მაგრამ ამ იესომ არ დაბადებული არ ვიყავი მე. და უკვე წინდაწინვე მიიზიდა, სანამ მე დავიბადებოდი. მე კიდე რომ დავიბადე, ეს გავაცნობიერე რწმენით, რომ მან ჯერ დაბადებული არ ვიყავი და გამოისყიდა. ამოდიდან შეგიყვარდები ესეთი ღმერთი. ვინ შეედრე მამას მუსულმანური ღმერთი? ბუდა? კონფუციანელობა და ასე შემდეგ? ნუ რას უკაცრავად. ამიტომ პეტრეს სწორს იზახის. არ არსებობს სხვა სახელი აი მცის ქვეშეთში ათელ დედამიწაზე იესოს გარდა. მხოლოდ ამ სახელით ამით არის გადარჩენა, ხსნა იესოშია. ეს ნამდვილი არის. და ვისაც ეს არ წამს მეგობრებო, ეს არც არის ქრისტიანი. იყო ქრისტიანი ნიშნავს ქრისტეს დოქტრინის მატარებელი უნდა იყო. მადლით გადარჩენა დოქტრინა, არა საქმეებით. მე დაბადება ახალი ადამიანი ხარ. დაბადებული ადამიანები უკვე თავის თავს აკონტროლებს და იგი ყველაზე კარგი ადამიანია მორალის თვალსაზრისით. მორალს კი აღარ ქადაგებენ ესენი. ეს სირცხვილია ქრისტიანმა მორალი ქადაგოს. თვითონ არის შემსრულებელი ამისი. ამიტომ ფარისევლები მორალს ქადაგებენ. ისეთი რელიგია აქვთ რომ აი ღმერთო მადლობელი ვარ, ასეთი დამბადე მე და აი რა კარგად ყველაფერს ვაკეთებ, მდიდარი ვარ, ესე ვარ, ისე ვარ, ლოცულობ ანდერჯენ, ინდერჯენ, მარხულობ ანდერჯენ, იმდე აი მათხოვარივით არა ვარ, აი გაიშვირა ხელი გაუბედურებული მებაჟისაკენ. მებაჟე კი იზახთა მე შემიწყალე, მე შემინდე და შემიწყალე, მე ცოდვილი უფალო.
აი ეს არის გამართლებულიო უიესო მკითხრა. ვინ შეიგნებს იმას, რომ საჭიროებს გამომსყიდველს, ის არის გადარჩენილი. ვინც არა და რელიგიებით, მეგობრებო, ხლა ბოლო-ბოლო მოგწინება მართლმადებლობა გაუმარჯოს აღმოსავლურ რელიგიას. ხლა მართლმადებელი მოწმუნე ბოლო-ბოლო შეიძლება გაბრაზდეს რამ რიტუალები და გადავიდეს ვთქვათ რომ ელაღა კრიშნაისტი გახდეს. უფრო რომანტიზმია. მუსულმანი გახდეს, უფრო კარგია 4 ცოლი, 5 ცოლი რაჯობია თუ გაახარებ ნებებს და გონებას. ამ რელიგიით ცოცას დაიქვემდება, რაბა გაბედოს ხალმა რამე გითხრას, რელიგიით შეაშინებ, ხეთქავ გააგორებ. ჩამოანცობ თავზე ყველაფერს და აატარებ ჩადრით ქუჩაში. ხედა უფრო მომხიბლელია. ვიდრე მაგალითად ქრისტიანი ცოლი მოყვება გვერდზე და ლამაზად გამოიყურება, არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, ტანსაცმელი რაც ვერ, უბრალოდ იყოს ელემენტარული მასში. და სხვებიც რო უყურებს ამის სილამაზე, ჩვენს და ქრისტიანულ გარემოში ყველა ერთმანეთით ყვეთ ამ სილამაზით. რომელი ჯობია? პირადესობა ამაზე სახეზე რომ ეს უფრო ძლიერია. და არა ის შიშით რელიგიის მუსულმანი იმიტომ ხდები რომ ცოლი დაიქვემდება, რომ შვილი დაიქვემდება, რომ არ გაბოზდეთ, აი ჩაქოლავთ. და ხო ქოლავენ იქით რა უბედურება ეს. გამომარჯოს მაცხოვარს ესე იგი. ეს უფრო ძლიერია. ეს არის ღმერთი. ისენი სუროგატია იქ სატანა თუხთუხებს. ამიტომ იძახი ამის დაწუნება. ამის არ მიღება და ამ კრეხელობა, კაცო, სულიწმიდის გმობა. დაღუპული ხარ. ვინ სულიწმიდას გმობს, ყველაფერი ეპატიება, კაცო, ყველაფერი თქვა მაცხოვარმა. სულიწმიდის გმობა არ ეპატიება, არც აქ არც მერე. აკი იესოს უთხრეს რომ ბელზებულით აკეთებ ამასო. მარკოზე გავიხსენოთ სახარება. ასე რომ ჩვენ ფრთხილად ვიყოთ, აბსოლუტურად ყველაფერი მიგეტევებათ, აბსოლუტურად. მაგრამ ის ვინც სულიწმინდის გამობას დაიწყებს და მისი გამოვლენებაა რომენების მერი ღვთისკაცი როლ აღგოს პეტრეში, პავლეში, ხო აი ეს ხალხი ქრისტე ხო ღმერთია თავად და ბიჭო რა ვიცი ეს აღარ ეპატიება ადამიანს. ამიტომ როგორ გადატანილი ეს ქართულ სინამდვილეშიც. მღვდელზე თუ თქვი რამე მღვდელი ვინ არის კაცო? სამღვდელობა გაუქმა იმან. რა მღვდელი, რის მღვდელი კაცო? ეს ტრანსფორმირება უნდა განიცადო. მოგდელის ეს ფუნქცია რა ძველახთხმაში იყო აბსოლუტურად ფარდა გაიხა მაღლიდან დაბლა. ესე იგი რაც გვაშორებდა ჩვენ წმინდა ღმერთს, ცოდვლი, ბუნება და ფარდა ამის სიმბოლო იყო და ვერ შეხვიდოდი წმინდაში. ეხლა შესაძლებელი გაქვთ. ესე იგი თვითონ დაიოანა ღმერთმა ჩვენ გვამში. სხეული ტაძრად გამოაცხადა. რა არის ამას დიდი პატივი? და ეს არ ნახარებდა ეს ადამიანს. მე არ ვიცი როგორ მუშაობს ჩვენში ეს ღმერთი, მაგრამ აშკარად მუშაობს. ცვლილებას ახდენს. სიყვარული შემოაქვს სამყაროისა, იმქმნელებისა, ადამიანებისა, აშენებს ჩვენს რაღაც ცნობიერებას და ლოგიკურ ოპერაციებს ისეთი გამართული ხდება, შენ თავად გაოცდები. ალბათ ვინც ის პეტრე გაოცებული, უციგნური კაცი ალაპარაკდა და ლექციას უტარებს ქადაგებას ვის? გამოცდილ აი ესეთი მეებს რა, აი ორთოდოქსებს რა, არისეულები, მციგნობრები, აი თელი სინოდი. სინოდის წინ იქადა გამან და გაგიშებულები არიან, აღარიციან რა ქნან, ვეტაკოდ დავახჩოთ, როგორ დავახჩოთ? აგერ გვერდზე დგას ის კაცი, ხტუნაობს, გამწარებული, ახტა დახტა, როგორ შესულა ისაიას ის, ესეც იციან მათ. არა რა, ბნელა ამათ თავში ბნელა. ბნელა მაღალ დონეზე ბნელა. არა იჭერენ მაინც, ერთხელ დაიჭერ სასწაულით გამოვიდა პეტრე. მო იაკობი მოკლეს, მოაკლევინეს. დაიწყო დევნა, დაიწყო სასტიკი დევნა. ვინ დევნის? ოფიციალური რელიგია. რომელები კერდევნიდნენ? რომელები წააქეზეს მერე? წარმართები წააქეზეს. მერე რით არის საინტერესო ეს ციგნი? აი საქმე უცხოა. შელამაზებით არაფერს არ გადმოცემს და ორი მაგალითი მეხუთე მეექვსე თავიდან სრულყოფილი არ არის დაარსებული ეკლესია. საფირასა და ანანიას ნახეთ ქრისტიანები. მოიტყუეს მათ. სულიწმიდა მოატყუეს. ვინ ავალებდათ რომ ასევე მეექვსე თავში გაუგებრობა პროზელიტები, ბერძნები და იუდაველები. გაუგებრობა ამ რაღაც საქსინაურ საქმეებს. ესე იგი, თლათ ჩასახვის პროცესში თლათ სრულყოფილი არ არის ეკლესია და ამასაც არ გვიმალავს სულიწმინდა. ეს შენების პროცესია და ბუნებრივია რაღაცა წუნიდან ნაკლი ეკნება ამას და სწორედ წერილებში რო გადავალთ კორინთელები და ასე შემდეგ, სწორედ ამის მხილება ეკლესიაში შეპარული იმ ვიგინდარებისა, რომლებიც სიმბიოზს ახდენენ ფარისეულობა ქრისტიანობაში. თლათ ვერფლობენ, წინდაცვეთაც უნდა იყოს ჯულით შევასრულოთ, ქრისტეს დავაშენოთ. არადა არ იძახის პავლე და რა თქმა უნდა შეიკრიბება ერთი საბჭო მეორე იწევენ უსმენენ პეტრეს მერდამერე თავებში რო გადავალთ. ამიტომ გულისყური გმართებს ჩვენ თანდათან ამ ციგნის კითხვის პროცესში და რო დავხურავთ ამ ციგს, დავხურავთ კი არ გამომიშედებით, რაღაც კურთხევას მივიღებთ, მადლს. და თარაი 28 თავია. ხო გითხარით რამდენი პერსონაჟია ჩამოთვლილი? რა კარგი ადგილები არის? ძალიან მოკლედ შეიძლება არსიც გადმოცეთ ეს და შინა არსიც მოუყვეთ ეს. რა არის, როგორია და სურათიც დავხატოთ. აი წარმოიდგინე, მე ხმაურიც მესმოდა, იცი რომ ადიან ტაძარში ხალხი და რამ ხელა ეფექტია, იცით? 40 წელი.
დავრდომილი კაცი დაჟინებული შემომხედეო დაჟინებული უყურებს იმ მედით იქნებ რამე ფული ამოიღოს და მომცეს და ორივენი უყურებენ და რომიაშტე და პეტრეუნება არა მაქვს ვერცხლი და ოქრო მაგრამ რაც ამაქვს იმას გაძლებ იესო ქრისტე ნაზარეველის სახელით ადექი და დაიარე მოკიდა მარჯვენა სახელი და გახარებული კაცი ეგ განცდაში დაგიჭერიათ აი დაგიჭერიათ განცდაში ძალიან ძნელია ხო აი წარმოიდგინეთ რა რომ აი დამბლა დაცემული ფეხი რამხელა რამეა სამყაროში ხეიბარი რო შემოდიხართ იცი არც თვალი გაქვთ არც ყური ფეხი რა არის ხო ტანჯვა ესა ეს კაცი არ გადაირეოდა რა სიხარულისგან მოდიდან უგანადიდებ ღმერთს აი ეს ამან განადიდა ღმერთი ფარისევლებმა კი არა და ფარისევლები როგორ არიან იცი რა ეტაკნონ რა უნახნან მაგრამ არა ხალხია იქვე ეშინიათ ხალხის და არ არის ეხლა არ დავიჭიროთ ხო უბრალოდ საყვედური უთხრათ არიქადაგოთ ესე თქვენ სულელები მოდი საყვედური უთხრათ მაგრამ ბოლოს და ბოლოს ერთი ბრძენი კაცი გამოჩნდა მე თავები გვეუბნება რომ გამალიელი ადგა რომელიც აი დახვეწილი ავტორიტეტი გამიგა ესეთი ალბათ შიოლაშვილი რა ესეთი შიოლაშვილი ალბათ ის უკეთესი კაცი იქნებოდა სტატუსიც ვიძახი რომ ყველა აი პატივდებული ამის ფეხებთან გაზდილი პავლეც ხო აი ესეთი ალბათ დაიყვეხნიდა ხო ხო იყვეხნის კიდევ რაც მე გამალიელთან აღზდილი და მე ქრისტეს მე გადახაზა ყველაფერი გამალიელი ადგა დეუნება კაცნო ხალხნო რასაკეთებთ მოიცინეთ თევ და ხო ადგა გაიყვანა უთხრა მოკდა დამთავრდა მე იუდა აღწერის დროს გავედა რა თქმა ისეც გაი თუ ეს ღმერთის ნებით მიდისო ეს მაინც არ ჩაიფუშებაო თუ ღმერთის ნებით ღმერთს გავარისხებთო და თუ ღმერთის ნებით არ არის ჩაიფუშებო რა პრობლემაა ამიტომ ცოტა მიჯოხ მოჯოხეს ესენი და გამოყარეს გარეთ ხო გახსოვთ გადითო შიგნით თათბირი წავიდან მე ესე მოიხსენე და გამალიელმა აი უფრო სიჭკვიანე გამოიჩინა მართლაც ღმერთის ნებით რაც მიდის თქვენ იმას ჩაშლით ჩაშალა განა 300 წელი რომის იმპერატორებმა დევნა რო წავიდა ჩაშალა ქრისტიანები კათოლიკურმა ოფიციალურმა ეკლესიამ ან კიდე მართლმადებლურ წიაღში რომ ამას დისტანცირებას ახდენენ ის ევანგელისტები ვინმე შეაშინეს მე მგონი არა ჭეშმარიტ ქრისტიანს ამისი არ ეშინია ჭეშმარიტ ქრისტიანს ღვთის შიში აქვს რომელიც სიყვარული უფრო დიდია მასში და სიყვარულიდან ის შიში კი არ არის ფიზიკური ეს არის რაღაცა ისეთი რაღაც სხვა უძლეს სიყვარულს ხო იცით რომ პიროვნებისა შიშიც აქვს და ეს შიში განცდაში რომ შეიტანოთ რა შიში ეცით თრთოლო რაღაც აი რაღაც არ შემეშალოს რაღაცა პატივისცემა არის განაპირობებს უძდესი პატივისცემა ამ სიყვარულს მე რომ მიყვარს ვინმე პატივისცემა ეს მათრთოლებს მე ფიზიკურად კი არ მეშილე კი არ მომკლავს აი ეს არის ღვთის მოშიშობა და არა ისე მოგდალის რო ეშინია მათ მრევლებს და შიოლაშვილმა არ დაგწყვლოს დაწყევლელი არ არის ან ჯანდაბამდე გზა ქონია ყველა სამღვდელოებას მანდა ბებია ჩემის წყევლა მივა ოლემაგათ აი მაგ ხალხმა კაცო ქვეყანა გაათახსირა რა რაც დღეს საქართველოსია შავი ჭირი ეს ამათი უდიდესი დამსახურებაა გეუნებით ხმამაღლა გადაშენების გზას უნდა დაადგეს ესა რა როდის იქნება რომ საქართველოსი ეს რელიგია გადაშენდება მოსახლეობა მოისუნთქავს ახლა კი ნახეს ვიგინტარები იმუქრებიან კიდევაც გამოდიან და მარიხვანა არის მასაკნა და წილიც მოინდომეს ამ დამპლებმა ხომ არ გონია ჩვენზე ზრუნავენ აზე ეს როგორ გაბლატავდნენ ხო ეს ვიღაცა რაღაცა მაფიოზები ეს რელიგიური მაფიოზები აი პარალელები მაგრამ ესენი უფრო ამახინჯებენ ისინი ქრისტეს მაინც არ ამახინჯებენ იმიტომ რომ არიღებდნენ ამე მაგ ქრისტე მიიღეს ამათ უფრო მეტი რისხვა დაატყდებათ თავზე ვიდრე ფარისევლებს იმიტომ რომ ფარისევლებიდან ძალიან ბევრმა მიიღო ქრისტე გადმოვიდნენ ბევრმა მიიღო პროზელიტი გახდა როგორც წარმართი ასევე იუდაველები პირველი ქრისტიანები იუდაველები იყვნენ ებრაელები იყვნენ ნელ-ნელა გადმოდიან მერე კორნელიუსი წარმართები და უკვე მაგასაც შეეგუენ რომ გაცდა საზღვრებს ნაციონალურ რელიგიამ ბარიერი გაარღვია და ქრისტე საყოველთაო სიყვარულად გამოცხადა როგორც მუსულმანისთვის ისე მაგრამ იღებენ ეს დებილები არ მიიღებენ ტყავიც გაძრებათ იმიტომ რომ ცეცხლით მოვამ ერთ მშვენიერ დღეს ცეცხლი ვაი იმას ის რისხვა რო დაატყდება მანამდე კი ბოლო ქრისტიანს ელოდება მაცხოვარი როგორც მე დამელოდა თქვენ დაგელოდათ და როგორც კი ბოლო შევა მაშინ დამთავრდება ეს დამთავრდება და დაიწყება ეს აც აპოკალიფსი აღწერილი არის ხო ჩვენ საქმე მოციქულთას მე ბევრჯერ გითხარით რომ გადავდივართ მე ამ წიგზეც და უკვე საკმაოდ ისეთი ჩონჩხი გვეცოდინება. მე ისევ დაუბრუნდები თანამიმდევრულად წინ ბევრი საინტერესო ისენი გველოდება, ვისაც სურვილი და სიყვარული აქვს მეტად გაიგოს აესა და არ იყოს ისე ქაოტური მორწმუნე არ იყოს რაღაც აი აბდაუბდა მორწმუნე, ბრმა მორწმუნე არ იყოს. ქრისტიანობა თვალხილული რწმენაა. ვინც გწამშენი სიცი. ნათელი გონება, გულისუფთა და შესაბამისად მორალი როგორ იქნება გათახსირებული არ გადამრიოთ რა და ის იმის დახმარება აი ესეთი კაცი რომ ღმერთი გეხმარება შენ კი არა ამიტომ
ჩვენი მე ბოლომდე უნდა მოკვდეს და გაქარეს. ის ღმერთი არ შემოვა. ეს სასწაულია. და ის ზებუნებრივი სასწაული, რომელიც ხაძე უცხადესი იყო და ის რეალური ენები დღეს რომ რაღაცა ჟანგლიორობა თარი გამოცხადებული აქა, არ დაიჯეროთ. ვისწავლოთ ესა და გავემიჯნებით თეატრალიზებულ ქრისტიანობას და ნამდვილ ქრისტიანობას გაუმარჯოს და ნამდვილ ქრისტიანებს ვენაცვალეთ ჩვენ. თითოეული ჩვენ, ამიტომ ქრისტიანობის ქრისტეს სახელის განდიდება არის. თითოეული შედაგონმა ყოველთვის ეს უნდა გულში ჩავიდოთ და კითხვის პროცესშიც ფსალმუნებითა და რუდუნებით წინ უნდა უსწრებდეს. რა ღმერთო, მალაპარაკე ისე რომ შენი ნების შესატყვისა და არაჩემი. წინ და უსწრებდეს. მე ხომ აღლა ამას არ ვიძახი, რო არ იყოს რაღაც ასეთი პომპეზური, მაგრამ გულში ყოველთვის ამ თქვენთან დავჯდები და ლაპარაკებ, ხა წამყისიერი ესმინდა. რა ღმერთო, აი არ მალაპარაკო რა სისულელეები, რა აქვს არაფერი ზედმეტი. მხოლოდ ამხოლოდ შენი ინსტრუქციით. არაფერი ჩემს, სადაც ჩემია ამაბლუკუნე, სადაც ჩემია რისხვა, რისხვა შენი ნებით იყოს და არაჩემით. სიძულვილი იყო, არავითარი სიძულვილი, სიყვარული იყოს ყველაფერი. ეს უნდა უსწრებდეს წინ ჩვენ საუბარს ნებისმიერ თემაზეც კი, და არათუ ბიბლიაზე. ამიტომ სულიწმიდა არის აქტიურობს და თითოეული ჩვენთანაც მიცეთ უფლება და აგვალაპარაკებს. აგვალაპარაკებს და პირველად გვალაპარაკებს იმაზე, რაც მთავარი და აუცილებელია. ახლა მითხარით სამღვდელოება და შიოლაშვილი სულიწმინდით ლაპარაკობს. აევე ჩართეთ და მოუსმენთ დღევანდელ ქადაგებას. შეკრცხვებათ რა. აფსუს როგორ არ ცხვენს იესო ქრისტეს და რაოდენად საცდავი კაცი არის. ეს ხო ცოდვა არის ხახნო. არც არავის არებრალები ეს კაცი რა. ეს არის გაუბედურებული. აი მამან თუ არ მოუხვავ ქრისტეს სახელს და არ მოინანია, ეს იგივე დამბლადაცემულია. დამბლადაცემულია, რომელიც დაჟინებით უყურებს იესოს, ეს არ უყურებს მას. რა მოთხარას ადეკი და გაიარე. ესო დამბლადაცემულია. ფიზიკური გაგებითაც კი. და აიქ ნახეთ რა სიმბოლოა. თან რეალობა, თან სიმბოლო მიგვანიშნებს რაღაცაზე. რეალობა არის. ხო, ნამდვილად იყო კაცი დედის საშოდან. ისტორია, ფანტაზია კი არ არის დაწერილი ლუკასი. ისტორია ნიშნავს იმას გარკვეულ დროს მოცემულობაში ჩატარებული მოვლენების ფიქსირება და წიგში მოქცევა. ეს რეალური ამბები გადმოტანილი არის ქაღალდზე. როგორც დღეს რაიმე რომ მოხდეს რაღაცა მოვლენა და თქვენ ანიჭი გქონდეს ამე დააფიქსიროთ მოვლენა და ჩაწეროთ, არაფერი თქვენი არ დაამატოთ. აი ლუკამ ეს გააკეთა. ეს გააკეთა და ასევე ეს მიუძღვნა კაც, რომელსაც თეოფილე ქვია. ხომ კონკრეტული პიროვნება და რა ულამაზესი სახელი. ღმერთის მეგობარი და მოსიყვარულე. და შესაძლოა შეგვიძლია ჩვენ თავსაც უწოდოთ თეოფილე, თუ გიყვართ ღმერთი, თქვენთვისაც არის ეს წერილი. მაგრამ კონკრეტული თეოფილე იყო. მე არ ვიზიარებ თეოლოგების იმას, რომ ამან ფანტაზიით მოიგონა ვიღაცა თეოფილი. არა, არა, ფიზიკურად კონკრეტულად იყო კაცი თეოფილე. და იმას აგებინა, ის მოწმენა იყო, დარწმნებული ვარ. და უფრო და უფრო აი სარწმუნოებებს აძლევს. ნახეთ, სულიწმინდა მესეინება. და სიმბოლო და ნიშანი შეგვიძლია, მეც ჩავრიცხვე იგავ, მე დამიწერა ლუკამ ეს, იმიტომ რომ მეც თეოფილე ვარ. თქვენ დაგიწერათ ეგ ლუკა, იმიტომ რომ თქვენც თეოფილე ხართ. ღმერთის მოყვარე ეს სახელი სქეს არ განეკუთვნება, მამაკაცის სქეს. თეოფილე არის ყველა ქალიც კაც, უსქესო ეს სახელი. ღმერთის მოსიყვარულე როგორც მამრი, ისე მდედრი არის. ამიტომ ჩვენ ყველა თეოფილე ვართ. და იქ განმარტებული არ არის თეოფილე კაცი არის, ულვაშები ქონდა რა, არ ვიცით ჩვენ. გარცელებული სახელით ეს კაცი ატარებდა ამ სახელს, მაგრამ აგი კაციდან ქალი წარმოიშვა. ერთხორცი არიან. ესე იგი თეოფილე ქალიც არის და კაციც ძი თუ არა. ასე შექმნა ღმერთმა სამყარო და სამყაროში განათავსა ჩვენი არსებანიც და თან რომელიმაც შევიგნეთ ის რომ ჩვენ საჭიროებთ გამომსწორებელს, ქირურგიულ ჩარევას, მიცეთ უფლება ჩაერიოს ჩვენ გონებაში გულში და მოახდინოს უხილავი ძალით ქირურგიული ოპერაციის შედეგად დაბადება. და დაბადებული ადამიანისთვის უკვე სულ სხვანაირი ეს სამყარო. და ამაში განჭრიტავს და იქით ხედავს უფრო ულამაზეს. ის რა ხალხი იყო, მაინც როგორ ხედავდნენ იოანეც და რას ხედავდნენ ისინი. პავლეც ხო რო ჩაქოლეს რომ მოკვდა, რა არ ვიცი მე 13-მდე რო ავიდა. და მე დავფარაძე სულიწმინდა არ აღწერ აღტაცებული არისო. ვინმეს დღეს რომ ეს გაეკეთებინა შეგჭამდა ტრაბახით. არავინ არაფერი არის ის და რა დღეში არიან და როგორი თაყვანის ამ გაუბედურებული ზოგი გიჟი გამოცხადებულია მდუმარე ბერად ზოგი კიდე ისეთი პატივით სარგებლო მე თითქოს რვაკოცე ხეს დამთავრდა უკვე მოგეფინება სულიწმინდა არა მეგობრებო თუ სატანის სახურებია მხვთლები სახიფათო ამ რევლის მადმისვლა იმიტომ რომ ვერ გამართლდები შენს იმიტომ რომ დღეს იმიტომ ვერ გამართლება ადამიანი რომ სულ ყველას სათითაოდ წერილი დაუტოვა ღმერთმა ერთ კი არ მიწერა სულ ყველას და ყველა ენაზე ყველა ადამიანს დაურიგა
აი რა უპირატესობა დღეს და ასე დიდ უპირატესობაში მაინც ადამიანი ამას გვერდზე გაწევს და ჩამოკიდებული არის აი ამ ოფიციალურ სახელმწიფოს მიერ ბიზანტიაში შემუშავებელ რუსეთში დამუშავებული რომანოების ბაგრატიონების მიერ დამუშავებულში ოლიგარქებთან თანამშრომლ და კომუნისტებს მიერ დამუშავებულ განწესებულ მოღვლებში ინსტიტუტებში სემინარიებში დააჯექი და მონჭმუნი ვარ ინდა რა გაჭამჭეთი მაინტერესებს მონჭმუნი ხარ აი მონჭმუნი ხარ დებილი ხარ რა კვაბატიოს ღმერთმა ასეთი პაროდიისთვის მაგრამ ხანდახან ესეც საჭირო 21 საუკუნეში ვართ ჩვენ და გაითვალისწინებს ღმერთ რომ ამ საუკუნეს ესეთი ქადაგებაც ჭირდება რომ კაცი შეანჭღრიო რა ერთი რა აი შაჩვენ რომ დებილია რა იქნება ამაში გამოაფხიზლოთ ესე იგი ჩვენი საუბარი არის გამოფხიზდი რა ნუ ხარ დებილი ანდამაც ღმერთმა ჩაგარტყას თავში დაგვიანებული იქნება არ ჯობია მეკითხრა დებილი ხარ ვიდრე ღმერთი საწყს ჩამოაგდებს ამიტომ არის ჩემი აი ესეთი მითითება აი ესეთი და არანაირი სიძული და აგრესია ამაში არ არის ამათო გაიგებს ეს უტვინო ადამიანი თორე ამის უკან რა ემალება მარტო ჩემი გულმა იცის და სული ზმენდა და გამგები გაიგებს ამიტომ ეს ულამაზესი წიგნის 4 თავი ჩვენ ახლა მე მგონი თანდათან შევდივართ ამ წიახსულებში და უფრო და უფრო ახლა გადავალთ უფრო ისტორიულ გეოგრაფიულ არეალსაც გავაფართოვებთ მე რაი სამისე ქალაქების ჩამონათვალი ეს რა იქნება რუკებსაც რო გადახედოთ მე არა მაქვს საშუალება ჩავკა ჩავთო მე ისა და რუკების გაჩვენოთ ასეთი ვიდეო ლექციის სახით გადაგების სახით თუ ლექციის სახით მე არ ვანცხოვებ ამორტენებს ერთი რელიგიურია მეორე ოფიციალური გაჩვენოთ და უფრო გავამდიდროთ თქვენი წარმოსახვითი უნარები ვიტოვებ იმას რომ თქვენ თუ დაგჭირდებათ ყველაფერი ამოყრეთ კომპიუტერიდან და გაყვებით და რუკები ყველანაირი ბიბლიაში ნახავთ საიტან როგორ დადიოდა პირველი მისიონერული მოღვაწეობა პავლესი მეორე მესამე და მეოთხე რომელსაც მე თანდათან თავებს და მიხედვით განვიხილავთ ახლა კი აი ესეთი რა მიღცეთ ყურადღება ყალიბდება რა პირველი ეკლესია პირველი სასწაული განკურნება დამბლადაცემულის ამაზე ჩოჩქოლის აწევა მერე ლექციის ჩატარება ქადაგებისა პეტრესი ერთი დაძართან მთელი ხალხი უსმენს ამას და ბევრი მოექცა შემდგომ ამისა სინოდში ქადაგება და მერე უკვე ბოლო მთავრდება იმით რომ ყველაფერი ქრისტიანები რო იკრიბებოდნენ და ტაძარი სხეული იესოსია ყველაფერს ყიდიან იმ გაგებით კი არა დღეს წავიდან საცხოვრებლად ქონება რაც აქ ზედან ხარ გაიყიდება ეს ქონება და მოდიან და ამ გაყიდული ქონების შემოსავალს მოციქულების ფეხებიდან დებენ რომ ვისაც უჭირს იმას ურიგებენ და არავის აღარ უჭირდაო აი დღეს როგორ გვაკლი ესა რა ამიტომ იძახი გაუხმა თავი მართმედებული ოფიციალურ ეკლესიას მაგრამ ყველა მათხოვარი რო ყავს მრევლი და თვითონ ღიპებ გადმოგდებული და ლოყებ ღაჟღაჟა ყანწებით რო ბღავიან სამშობლოზე და რა არის სირცხვილი არ არის რამხელა კაპიტალს ფლობენ და მრევლი რა დაჩაჩანაკებული ყავს ამიტომ იძახე ათეიზმია მან და არა ქრისტიანობა აი პირველი საუკუნეზე იოსები რომელსაც მე ბარნაბა ეწოდა რომელიც ითარგმნა ნუგესის ძეთ ხომ ეს ბარნაბა მე გავყვებით ბარნაბა პავლესთან უთანხმოებაში მოვა და ამ ისტორიასაც გავიცნობთ მანაც აი ესე მთავრდება მეოთხე თავი ყველაფერი გაყიდა მოიტანა და მოციქულის ფეხთან დატო ასე მთავრდება მეოთხე თავი ჩემოკარგება თუ ჩვენი საუბარი ქადაგებით თქვენში ინტერესი აღძერი ამ წიგნის ინტერესისა და ამ პირადული წერილის რომელიც თითოეულ ჩვენთანაც ჩამოგვირგვა ღმერთმა მაშინ მიზანი მიღწეულია მადლობა ღმერთს რომ აი ეს ინტელექტი და აი ეს სიყვარული და გამშვალული თითოეულ ჩვენაგანი და მათ რიცხვში მეც მეტად და მეტად ვთხოვთ მეტად და მეტად შევთხოვთ მას რომ გაგვიხსენე პირი და შენზე გვალაპარაკე რა გვალაპარაკე შენზე და სწორად მაცხოვრე ამ ცხოვრებაში ვინაიდან არ ვიცი რომელია სწორი ისე გვაბნევენ რეკლამებით ამ ყველა გვატყუებს ღმერთო ვართ ცრუთა სამყაროში და სინათლეთ თუ არ წაგვიძღვები შენ ჩვენ მოტყუებული აღმოჩნდებით და ამ სიბანელეს თავკაცი კი სატანა ავიცით გავემიჯნოთ მას სინათლის მეშვეობით რამეთო სინათლე არ მოწონს სატანას სინათლეს უფრთხის ყველა რომ მის ბნელი ზრახვები ხო იცით არ უნდა გამოჩდეს ამ სინათლეს და ამ სიყვარულს იესო ქრისტე რო ქვია ღმერთს ატევი და დიდება რომ ეს დაადასტურა უდიდესი სიყვარული ჩვენს მიმართ რომ მაცხოვარი განაკაცებული შემოვიდა უდიდესი სასწაული ჩაიდინა არნახული კაცობრიობის ისტორიაში ერთხელ და არასოდეს განმეორებადი და მოგცა იმედი რომ ადამიანის სიკვდილი იესოში სიცოცხლე ადამიანში ხორციელი დაბადება იესოში სულიერი დაბადება ადამიანის დაბადებას წმენა არ ჭირდებოდა ისე შემოვედი ამას კი დაბადებას წმენა ჭირდება რომ მე გადავრჩე ამიტომ ქრისტიანული წმენა არის ყველაზე რეალური წმენა. ეს არის სასიცოცხლო წმენა. დაბადების, გადარჩენის და ნეტარების. თითოეულ თქვენთანაც უსურვებ აი ამ დაბადების ნაყოფი ეგრძნოს. დიდი მადლობა მოსმენისათვის.